საღამოშვიდობის ეთერშია პოლიტმეტრი, მე ჟურნალისტ ნინოჟიჟილაშვილი ვარ. მთავარი პროკურორის პოსტზე წარდგენილი 21 კანდიდატიდან საზოგადოებისთვის ნაცნობი რამდენიმე სახელი და გვარია, მათ შორის წინასწარი ინფორმაციით რეალური სულ 2. მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი შალვა თადუმაძე და მოქმედი პროკურორი ირაკლი ნადარეიშვილი. როგორც თავიდანვე ითქვა, საკუთარი კანდიდატურა ჰყავს საპარლამენტო უმცირესობას, ეს გახლავთ იურისტი შალვა შავგულიძე. ის რომ პოზიციაზე წარდგენის მიღმა პერსპექტივა დანარჩენებისთვის თითქმის ნულის ტოლია ცხადია, თუმცა წარდგენებს სხვადასხვა უწყებისა თუ ორგანიზაციის წარმომადგენლებს ეს ხელს არ უშლით იმაში, რომ პროცესი მრავალმხრივად გამოიყენონ. აი მაგალითად სამოტივაციო წერილში ერთ-ერთი წარდგენი ორგანიზაცია თეატროლოგიანს წერს. გვინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, თქვენი საყვარელი ოჯახის კარგად ყოფნა, პირად საქმიანობაში წარმატება, უფალი იყოს თქვენი შემწე. მოკლედ თეატროლოგიანს თუ კი ის იუსტიციის მინისტრად დარჩება, ერთი თვის ვადაში აქვს ვალდებულება, რომ რეგისტრირებული კანდიდატებიდან შეარჩიოს 3 და წარუდგინოს ისინი საპროკურორო საბჭოს, რომელიც სამივეს უღრის კენჭს. პროცედურის მიხედვით ყველაზე მეტი ხმის მქონეს უკვე მთავრობა განიხილავს და პარლამენტს წარუდგენს დასამტკიცებლად. კანდიდატურის ჩავარდნის შემთხვევაში იგივე პროცედურას გაივლის საპროკურორო საბჭოში კენჭის ხმის შემდეგ ხმების რაოდენობის მიხედვით ჯერ მეორე და შემდეგ მესამე კანდიდატურა. შესაძლოა ამ პროცედურის მართვა ვეღარც შეძლოს თეატროლოგიანმა, ეს იმ შემთხვევაში თუ კი ის მამუკა ბახტაძის მთავრობაში ვეღარ მოხდება. დიდი მადლობა. ძიებაშია მთავარი პროკურორის კანდიდატურა. რა არის კრიტერიუმი ზებნის პროცესში? ვინ ეძებს, როგორ ეძებს, ვის ეძებს? საქართველოში გენერალური პროკურორი იქნება ის, ვინც არის ყველაზე ფორმაჭრილი მონახე. ბიძინევანიშვილის ჩვენ დავსებად მივენდოთ იმ სტრუქტურას, რომელიც არის პასუხისმგებელი ამ არჩევანის გაკეთებაზე. დასურათს გვაძლევს უკვე დასახელებულ კანდიდატურათა ვინაობა. ჩანს თუ არა პერსპექტივა, რომ გადაწყვეტილების მიმღებებს ქვეყანაში ურჩევნიათ ჰყავდეთ დამოუკიდებელი პროკურატურა. გაჩერდეს მიმდინარე მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესი. მმართველი პარტია ცდილობს, რომ მისთვის მისაღები კანდიდატი დანიშნოს. დღეს მოქმედი საპროკურორო საბჭო არ არის თავისუფალი პოლიტიკური გავლენებისგან. არჩილ ყილაშვილი, ოთარ ფარცხალაძე, გიორგი ბადაშვილი, ირაკლი შოთაძე, 4 შეცვლილი პროკურორი და 1 თეატროლოგიანი. პოლიტმეტრში დღეს ახალი მთავარი პროკურორი, ხელისუფლების ტესტი. ვიდრე მოვიწევ სტუმრებს ეთერში, მანამდე ბოლო ინფორმაცია პარლამენტიდან პირველი მოსმენით მთავრობის სტრუქტურული რეორგანიზაციის შესახებ საკანონმდებლო პაკეტი დამტკიცდა და ჩვენ შეგვიძლია უკვე გამოხმაურებები მივიღოთ იმასთან დაკავშირებით, რომ რა პოზიცია აქვს საპარლამენტო სხვადასხვა ჯგუფს მამუკა ბახტაძის რეორგანიზაციასთან დაკავშირებით. ევროპულმა საქართველომ არ დაუჭირეთ პრინციპების დონეზე ბახტაძის მიერ შემოთავაზებულ მთავრობის რესტრუქტურიზაციას, გამომდინარე იქიდან, რომ ამას არაფერი საერთო მცირე მთავრობის კონცეფციასთან არ აქვს. ამ ცვლილებებს არ დაუჭირეთ ხარ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იგი არის ფორმალური, ფაქტობრივად მთელი ამ თვის განმავლობაში მოხდა აუზაური არაფრის გამო. არაფერი შეცვლა, მხოლოდ შეიცვალა სახელები, გაერთიანდა ფიქტიურად. ვინაიდან ამ გაერთიანებას არ მოხვა არც ერთი სერიოზული ნაბიჯი. ოპოზიციის ერთი ნაწილი მხოლოდ იწუნებს წარმოადგენელ ინიციატივებს, რომელსაც მთავრობა წარმოადგენს. ეს არის მათი სტილი. ამაზე შევთანხმდეთ, აქ კითხვები არავის აღარ აქვს. პენსია გაიზრდება მომავალ წელს, იმის შემდეგ წელსაც გაიზრდება პენსია და ის რაც დაიზოგება ამ გადაწყვეტილების მიხედვით, ამ კონცეფციის მიხედვით, სწორედ სოციალურ საკითხებს მოხმარდება. ფუნქციურად ყველაფერი თავს მოიყეს ერთი კოლგის ქვეშ, ფუნქციები არ იქნება ნამსხვრევები, ფრაგმენტირებული და გაშლილი და გაფანტული, შესაბამისად იქნება მეტი რესურსი, მეტი კვალიფიკაცია. ახალმა პრემიერმა დაინახა, რომ ეს სერვისები, რაც უნდა მიეწოდოს ჩვენს მოქალაქეებს განათლების, სპორტის და კულტურის სფეროში, ჯობია ინტეგრირებული იყოს ერთი სამინისტროს ქვეშ. საპარლამენტო მოდელი ნიშნავს იმას, რომ პრემიერ-მინისტრს ხადებს, ხოლო ის თვითონ ირჩევს თავის კაბინეტში ვინ მოიწვიოს და არა იმას, მის მიერ მოწვეული კაცი მოგწონს თუ არ მოგწონს. პოლიტმეტრის პირველი სტუმარი დღეს სოფო კილაძე, ქართული ოცნების წარმომადგენელი. საღამოშვიდობისა, ქალბატონ სოფო, მადლობა, რომ გვერთვებით. პირველ რიგში იმის შესახებ, თუ რას ფიქრობთ თქვენ თვითონ საპროკურორო პროკურორის შერჩევის პროცედურასთან დაკავშირებით, არასამთავრობო ორგანიზაციების გამოხმაურებები ვნახეთ ჩვენ თან ისეთების, ვისაც კომპეტენცია არ აკლიათ ამ სფეროში, ისინი გთხოვენ, რომ საერთოდ შეჩერდეს
მთავარი პროკურორის მოქმედი წესით შერჩევის პროცესი, ვინაიდან ის ყოველთვის მიგვიყვანს აი იმ შედეგამდე, რაც ვნახეთ ჩვენ, ვთქვათ, შოთაძის შემთხვევაში და პროცესს ჩამოშორდეს იუსტიციის მინისტრი. საერთოდ შეჩერდეს ეს პროცესი ახალი კონსტიტუციის შესვლამდე, ვთქვათ, დღის წესრიგში. რას ფიქრობთ თქვენ, საერთოდ არ ღირს ამ თემაზე საუბარი? არ არის ეს ის საკითხი, რომელიც ღირს განსახილველად, თუნდაც საპარლამენტო უმრავლესობის გუნდში? მოგესალმებით თინო, საღამოშდობისა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობა ეთერში მოწვევისთვის. ბუნებრივია, მნიშვნელოვანი საკითხი არის მთავარი პროკურორის შერჩევა, იმიტომ რომ თუ რაიმე მნიშვნელოვანი ინსტიტუციაზე უნდა ვისაუბროთ ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მათ შორის ჩვენს ქვეყანაში არის მთავარი პროკურორის პოსტი. თუმცა იმავდროულად სიმართლე გითხრათ, მე ძალიან მიკვირს არასამთავრობო ორგანიზაციების ასეთი პროტესტი, როგორც თვითონ პროცესთან მიმართებით, ასევე ქალბატონ თეატროლოგიანთან მიმართებით, იმიტომ რომ დაახლოებით 2015 წელს, როდესაც რეფორმა მიმდინარეობდა ზოგადად მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესის, ამ რეფორმაში მნიშვნელოვანი წილი შეიტანეს თვითონ ამ არასამთავრობო ორგანიზაციებმა იმით, რომ თვითონ მოიწონეს ეს რეფორმა, ასევე ეს რეფორმა მოწონებული იყო ვენეციის კომისიის მხრიდან, ასევე ეუთოს ადამიანის უფლებათა ოფისის მხრიდან, ოდირის მხრიდან და მოკლედ მთელი საერთაშორისო საზოგადოება თანხმდებოდა იმაზე, მათ შორის როგორც გითხარით ვენეციის კომისია და ეუთოც თანხმდებოდა იმაზე, რომ ეს პროცესი არის გამჭვირვალე, არის წინ გადადგმული ნაბიჯი და მნიშვნელოვან წილად შეუწყობს ხელს საქართველოში. თქვენ ქალბატონ სოფო, ახლა გვიყვებით 2015 წლის ამბავს? თუ რომელი წლის ამბავს? უკაცრავად რომ შემახსენოთ? თუ 2 წლის, დიახ, 2015-ის, ანუ 3 წლის წინანდელ ამბავს. მაგრამ ჩვენ ახლა 2018-ში ვართ და სიტუაცია გვაჩვენა, რომ ეს არც თუ ისე წარმატებული რეფორმა იყო, უკვე თავისი შედეგით რაკიღა დაჭირდა მთავარ პროკურორს სახლში წასვლა და ამ პროცესში 4 პროკურორი, მეოთხე პროკურორი იცვლება, ხომ? თანაც აქვე ამბობს არასამთავრობო სექტორი, რომ არც ერთი მათგანი არ იყო პოლიტიკურად ნეიტრალური და ვერც ერთმა ვერ შეძლო რეალურად დამოუკიდებელი უწყების შექმნა. თანაც წარმატებით იმემკვიდრევა რა გასული ხელისუფლების კადრებიც. აი ამაზეა სწორედ აქ საუბარი. არა, ნინო, ამ 2 წლის განმავლობაში ეს ყველა პროკურორი არ ყოფილა არჩეული ამ ახალი რეფორმის მხრიდან, ეს არ არის სწორი ინფორმაცია და ამიტომ ვამბობ, რომ ის რეფორმა, რომელიც დაახლოებით 2 წლის თუ 2 წლინახევრის წინ იყო, ასე ვთქვათ, წარმატებული და მისალმებული იყო ეს რეფორმა, როგორც ასეთი, ანუ პროცედურული თვალსაზრისით გულისხმობ, ხა თავი დავანებოთ კონკრეტულ პირებს. დღეს რატომ შეიქმნა ეს რეფორმა ისეთი გაუმჭირვალე და ისეთი ცუდი, რომელზედაც ამას საუბრობენ და თან არ დაგვაუწყდეს ის, რომ მთავარი პროკურორი თავისი ნებით გადადგა პოსტიდან მაშინ, როდესაც გაჩნდა გარკვეული კითხვის ნიშნები ამ ერთ კონკრეტულ საკითხთან, ანუ სარალიძის საკითხთან მიმართებით. ეს თუ არ არის დემოკრატია, მაშინ რა არის დემოკრატია, სიმართლე გითხრათ, ძალიან მიგვირს. ანუ ჩვენთან დამკვიდრებული არის ის ტენდენცია, რომ ადამიანები თანამდებობას არ ებღაუჭებიან, არამედ ეს არის ძალიან ესეთი დემოკრატიული პროცესი, სადაც როგორც კი ჩნდება კითხვის ნიშნები და სერიოზული კითხვის ნიშნები, მაშინვე მოყვება ამას რეაგირება შესაბამისი თანამდებობის პირების მხრიდან. ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, ჩვენ გვაქვს ახლა ახალი პროცესი, სადაც შევარჩევთ ახალ მთავარ პროკურორს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ იმ ახალი მთავარი პროკურორის მისამართით კითხვის ნიშნები არ გაჩნდება. ანუ აქ არ შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ ადამიანები რაღაცა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში უნდა იყვნენ თანამდებობებზე მაინც და მაინც. ხო, ეს არის დინამიური პროცესი და ჩვენი ქვეყნის ინტერესებს როგორც შეესაბამება, ისე უნდა მოვუხსნათ, ბუნებრივია თვითონ პროცესი, ანუ პროცედურული თვალსაზრისით არის ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე გასაგებია თქვენი პოზიცია. თუმცა აი რაც თქვენ თქვით, რომელზედაც ჩვენ სწორებას ვაკეთებთ. ქალბატონ სოფო, რაც თქვენ თქვით, რომ იმედია, რომ აღარ გაჩნდება კითხვები ახალ პროკურორთან დაკავშირებით, ბუნებრივია ჩვენ ყველას გსურს ასეთი მთავარი პროკურორი ყავდეს და სწორედ ამდენ კითხვასაც ამიტომ ვსვავთ, მაგრამ არის თუ არა აუცილებელი იმისთვის, რომ ლოგიკურია, რომ ახალ პროკურორთან არ გაჩნდეს კითხვები, რომ გაეცეს ყველა კითხვას პასუხი, რომელიც ძველ პროკურორთან ან პროკურორებთან არსებობდა, ან მათი არჩევის წესთან დაკავშირებით. თქვენ გაქვთ პასუხები იმ კითხვებზე, რატომ აღმოჩნდა მაგალითად, კარგი, თავი დავანებოთ უფრო ძველებს, შოთაძე
წარუმატებელი მთავარი პროკურორი იმისთვის რომ სწორად მიაგნოთ ახალი პროკურორის შერჩევის პროცესში უფრო კვალიფიციურ კანდიდატურას? უბრალოდ ბოდიში გაწყდა ცოტა ხმა და ვერ გავიგე თქვენი კითხვა ნინო, თუ შეგიძლიათ რომ გამემეოროთ. კი ბატონო, იმისთვის რომ კითხვები აღარ იყოს ახალ მთავარ პროკურორთან, ამისთვის საჭიროა რომ ძველ პროკურორთან და ძველ სისტემასთან, არჩევის წესთან დაკავშირებით ყველა კითხვას გაეცეს პასუხი და ისე მოხდეს შემდეგ არჩევა, ხომ? მე მაინტერესებს თქვენთვის ეს კითხვები ამოწურულია, როგორც არჩევის პროცედურასთან დაკავშირებით, ისე კანდიდატურებთან დაკავშირებით. აი, რა იწევს იმას, რომ პროკურორი ხდება სახლში წასასვლელი? ეს სისტემის ბრალია, პერსონის ბრალია, თუ თქვენი აზრით რაიმე სხვა ფაქტორის ბრალია? ჩვენ ვართ ნინო იმ პროცესში, სადაც კვიდრდება დემოკრატიული ინსტიტუტები, იმ პროცესში ვართ, რომლის ასე ვთქვათ, მემკვიდრეობა იყო ძალიან მძიმე და ჩვენ ის ქვეყანა ვართ, რომლებიც ძალიან სწრაფი ნაბიჯებით მივიწევთ წინ დემოკრატიის კუთხით, თუმცა ამ გზაზე ბუნებრივია არსებობს სირთულეები, მით უფრო თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ ისეთ რთულ რეგიონში გვიწევს ყოფნა, სადაც დემოკრატიის კუთხით ვართ პირველები და წამყვანები ნამდვილად, რასაც აღიარებენ მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, მაგრამ ეს გზა ნამდვილად არ არის იავარდით მოფენილი და ჩვენ ვცდილობთ, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ დავამკვიდროთ სამართლებრივი სახელმწიფოს დემოკრატიული სტანდარტები და თუ ამ გზაზე, ვთქვათ, გარკვეული კითხვის ნიშნები გაჩნდა კონკრეტულ ადამიანებთან მიმართებით და ასე შემდეგ, ჩვენ ვცდილობთ, რომ გქონდეს ადეკვატური რეაქცია. რაც შეეხება პროცესუალური მხარე, მე ვფიქრობ, რომ არის ერთ-ერთი საუკეთესო იმ დასავლურ სამყაროში, რომელზედაც გვაქვს სწორება წეღანაც გითხარით, იმიტომ რომ ეს ოფიციალურად არის მოწონებული ვენეციის კომისიის მხრიდან და არის ოფიციალურად მოწონებული ეუთოს მხრიდან და ასევე ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან. თუ დადგა დღის წესრიგში საკითხი ამ პროცესის და პროცედურული ნაწილის კიდევ უფრო გაუმჯობესებისა, ბუნებრივია მე პირადად და ჩვენი გუნდი მთლიანად მივესალმებით, მაგრამ კონკრეტული შემოთავაზება მე არ მომისმენი, აი რა შეიძლება კიდე გაუმჯობესდეს. ის რომ აკადემიური წრეების და ინჯოების კონსულტაციის შედეგად ხდება კანდიდატურების წაყენება და ამ კანდიდატურებს განიხილავს სწორედ სამპროკურორო საბჭო და ეს პროცესი არის ძალიან გამჭვირვალე, ამაზე მე მგონი ორი აზრი არ შეიძლება არსებობდეს, იმიტომ რომ შავი თეთრი წერია კანონში. ანუ ეს არ არის დახურული პროცესი, ეს არის ღია პროცესი. თუ რამე შეიძლება იყოს აქ კიდე გაუმჯობესებული, ბუნებრივია ამის წინააღმდეგი არავინ არ იქნება, მაგრამ ერთი რამ უნდა ვიცოდეთ ალბათ ყველამ, რომ NGO-ები და მათ შორის აკადემიური წრეები არსად არც ერთ ქვეყანაში, როგორც ასეთი, მთავარ პროკურორს არჩევენ. მთავარ პროკურორის არჩევა ხდება სხვადასხვა ფორმით სწორედ სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. და აი ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ რაც მესმის ხოლმე ხანდახან ეს ცოტა არ იყოს არაადეკვატური არის ზოგიერთი წრეების მხრიდან. თუმცა აი მე მიჩნდება კითხვა მაინც და ზოგადად აკადემიური წრეები ჩართულები არიან პროცესში და ეს ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს წარდგენის პროცესში, რომელიც ახლა ჩვენ რომ გადავხედოთ მათ აბსოლუტურ, მაგრამ ეს არის თუ არა ობიექტური ჭეშმარიტება ეს მეორე საკითხია. წარდგენის პროცესში ჩართვა ერთია და შემდეგ უკვე რომ გადავხედავთ სია საპროკურორო საბჭოში, მე ახლა მაქვს ხელთ ჩვენ როგორ ირჩევა ეს საპროკურორო საბჭო, თქვენ თუ დაინტერესებულ ხართ ალბათ ან თუ ოდესმე მიგიღიათ მონაწილეობა ან მონიტორინგი გაგიწევიათ, ნახავთ რომ ეს ფორმალური არის ძალიან დიდწილად ეს პროცესი და შეუძლებელია რომ ამ საპროკურორო საბჭომ არ აირჩიოს ის კანდიდატურა, ვისაც ხელისუფლება ემხრობა და საერთოდ როდესაც წარდგენილია ერთ-ერთ კანდიდატად და ერთ-ერთ რეალურ კანდიდატად მას პერსონალურად არავინ არაფერს ერჩის პირიქით, მაგრამ მთავრობით ადმინისტრაციის ხელმძღვანელი რა დამოუკიდებლობაზე შეიძლება იყოს საერთოდ პროცესში საუბარი. აი ამაზეა ბევრი კითხვის ნიშანი. კი, მესმის აბსოლუტურად და იმიტომ ვამბობ, რომ ეს პროცესი არ არის დასრულებული და დახურული პროცესი. ჩვენ ბუნებრივია ღიანი ვართ, რომ
ნებისმიერი წინადადება, ოღონდ კონკრეტული წინადადება უნდა იყოს, ის აბსტრაქტული რაღაც საუბრები, ეგ საქმეს ნამდვილად არ წარდგება. კონკრეტული წინადადება, როგორ შეიძლება მოხდეს რეფორმირება ამ ყველაფრის და ჩვენ ზოგადად, ანუ გუნდი ვართ ნებისმიერი დადებითი წინადადებისთვის ღია, მაგრამ ამ მოცემულ ეტაპზე ის სტანდარტი, რაც გვაქვს, ამაზე ვერ ვიტყვით, რომ ეს არის ცუდი სტანდარტი. როგორც მოგახსენეთ, ეს არის ის აპრობირებული, ასე რომ ვთქვათ, სტანდარტი, რომელიც სხვადასხვა დასავლურ ქვეყნებში არის და ფუნქციონირებს და წარმატებით ფუნქციონირებს და ამაზე მე მგონი კითხვის ნიშნები არ შეიძლება არსებობდეს, მით უფრო რომ ეს არ არის დახურული პროცესი, თუმცა გაუმჯობესება ბუნებრივია ყოველთვის შეიძლება. აი თქვენთან ეს კითხვა დამრჩა, წეღანაც ვიკითხე, აი ამ საუბრის დროს ვერ მივიღე პასუხი, შეიძლება გამოგრჩათ. აი თქვენ თვითონ რას თვლით ირაკლი შოთაძის ხარვეზად? ანუ რამ გამოიწვია პროკურატურაში კრიზისი? კრიზისი საზოგადოებაც ხედავს, როდესაც იმ საგამოძიებო კომისიის მიმდინარეობას ადევნებს თვალს, რომლის ერთ-ერთი წევრიც თქვენც ბრძანდებით და სადაც ძალიან მძიმე მოსასმენია პროკურორის თუ გამომძიებლების, თქვათ ახლა გამომძიების სხვა სტრუქტურა, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს აი ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლების ურთიერთგამომრიცხავ ვერსიებს ისმენს და საერთოდ ხანდახან უმარტივეს კითხვებზე პასუხის უნარს ვერ ავლენენ კონკრეტული ადამიანები. აი თქვენ რას უკავშირებთ ასეთ დიდ კრიზისს? რაშია საქმე? თუ პროცედურა დახვეწილია, მოდი მხოლოდ პროკურატურაზე ვისაუბროთ ამ შემთხვევაში, თუ კი კანდიდატურები პროცესში, შერჩევის პროცესში პოლიტიზირება მინიმუმამდეა დაყვანილი, თუ კი ყველაფერი რიგზია, რა იწვევს ასეთ კრიზისს სისტემაში? კონკრეტულად ბატონ ირაკლის შოთაძესთან მიმართებით მხოლოდ ერთი რამ შემიძლია ვთქვა, რომ თუ რამე კითხვის ნიშანი გამოიკვეთა და მე შეგნებულად თავს ვარიდებ და უბრალოდ შეგნებულად თავს ვიკავებ რაიმე კონკრეტული რატომ ვიკავებ განცხადების გაკეთებისგან, მანამ სანამ არა გეტყვით რა ნინო, გეტყვით. თუ მაცლით გეტყვით. მაგის თქმა მინდოდა ზუსტად შეგნებულად ვიკავებ თავს რაიმე პოზიციის დაფიქსირებისგან და რაიმე დარღვევის შესახებ საუბრისგან, იმიტომ რომ საგამოძიებო კომისიამ, საპარლამენტომ, რომელიც შეიქმნა და ეს იყო უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც გამოძიება ჯერ არ არის დასრულებული, ზოგადად პროცესი ჯერ არ არის დასრულებული და საპარლამენტო კომისია შეიქმნა პარალელურად პარლამენტში. ამ პროცესის დასრულებამდე მე შეგნებულად შევიკავებ თავს რაიმე სახის მტკიცებისგან, რომ პროკურატურაში ან შინაგან საქმეთა სამინისტროში ან ნებისმიერ სხვა უწყებაში რაიმე დარღვევას ან ქონდა ადგილი ან არ ქონდა ადგილი. იმიტომ რომ ნებისმიერი ჩემი განცხადება იქნება წინ სწრები. მანამ სანამ ჩვენ არა გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით თუ რა მოხდა სინამდვილეში, იმიტომ რომ უამრავი მოწმე არის კიდევ გამოსაკითხი, პირველ რიგში ის არასრულწლოვნები და ასევე მოკუც, რომელიც უკვე სრულწლოვანია და დანაშაულის ჩადენის მომენტისთვის არასრულწლოვანი იყო, უამრავი ადამიანი, რომლისგანაც ჯერ ჩვენ ინფორმაცია არ მიგვიღია და თუ ეს ინფორმაცია არ იყო საჭირო, მაშინ აზრი რაღა აზრი ქონდა საერთოდ ამ საგამოძიებო კომისიის შექმნას. ამიტომ ყველა თანამდებობის პირთან მიმართებით შეგნებულად ვიკავებ თავს რაიმე დასკვნის გამოტანისგან, იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ლოგიკური არ შეიძლება იყოს მე წინსწრები დასკვნები გავაკეთო, მანამ სანამ არ გამოგვიკლებია ყველა ინფორმაცია, რომელიც არის რელევანტური ამ საქმისთვის და ასევე ანალიზი არ გაგვიკეთებია ამ კონკრეტული საქმისთვის. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი კონკრეტულ პოლიციელთან მიმართებით სამმართველოს უფროსი, რომელსაც გაუჭირდა პასუხის გაცემა და ჩვენ მოვისმინეთ ინფორმაცია, რომ ის იყო ცუდად იმ დღესაც, ანუ როდესაც გამოკითხვა მიმდინარეობდა და მომდევნო დღესაც ის ცუდად იყო, ანუ ფიზიკურად იყო ავად, მე როგორც ადამიანის უფლებების კომიტეტის თავმჯდომარე, ბუნებრივია სხვაგვარ განცხადებას ვერც გავაკეთებ და ეს იქნება ჩემი მხრიდან ადამიანის უფლების დარღვევა, თუ ვიტყვი, რომ ეხა ვიღაცა რაღაცებს ვერ პასუხობდა და ასე შემდეგ. ეს ადამიანი იყო ავად და მე მგონი ყველა უნდა შევიდეთ ავადმყოფი ადამიანის მდგომარეობაში.
ეხება დარღვეული მამა, ჩვენ ხედავთ რა არის ამ ადამიანებში ასევე და მოგზანდება და გასცემს კითხვის მიმართ შეიძლება კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობის მომენტი გქონდეთ ვიდრე თქვათ რელიმეპოლიციის პოლიციის მიმართ. აი აქ ნახეთ უკაცრავად თხოვნას აუცილებლად მოვისმენ, როდესაც პროკურორის და გამომძიებლის ჩვენებები ერთმანეთს სრულად აცდენილია პროცესში თქვენ რაიმე შეფასების გაკეთებისგან მაინც რატომ იკავებთ თავს? აი თქვათ ხაკაძის და ფიფიას ჩვენებები იყო სრულად აცდენაში ვერსიები ერთმანეთთან. თქვენ ამბობთ რომ თავს ვიკავებ პოზიციის გამოხატვისგან, აი რატო? შეფასების საკითხია, ეხა მე დეტალებში არ შევალ ნინო აქ აცდენასთან და არაცდენასთან დაკავშირებით, მაგრამ მე მგონია რომ ჩვენ აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია უნდა მივიღოთ. და კიდე ერთხელ შეიძლება დადგეს დღეს წესრიგში საკითხი იგივე ბატონი ხაკაძის, იგივე ბატონი ფიფიას, იგივე ბატონი შალობედოიძის გამოკითხვასთან დაკავშირებით დამატებით თუ ჩვენ დაგვჭირდა ეს ბუნებრივია და ამის ანალიზიც უნდა გავაკეთოთ, ხო? ანუ აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს კიდე წინ დაახლოებით 2 თვე და ამ 2 თვეში გამოიკვეთება საბოლოო ჯამში სიმართლე, სინამდვილე. მე გეთანხმებით იმაში რომ არის გარკვეული კითხვის ნიშნები, მაგრამ დასკვნა მე მგონია იქნება ჩემი მხრიდან, როგორც ადამიანის უფლებების კომიტეტის თავმჯდომარის მხრიდან, უპასუხისმგებლობა, წინასწარი დასკვნა, იმიტომ რომ საგამოძიებო კომისიამ დასკვნა უნდა გააკეთოს ბოლოს, როგორც ამათ სითვალისწინებს კანონი და ასევე ლოგიკურიც არის ეს ბუნებრივი. გავდან სოფო. ისევ დაუბრუნდები ნინო თქვენი ნებართვით. თხოვნას ჩემი მხრიდან. რადგან კომისიის თემას შევეხეთ, არ შემიძლია გვერდი არა უარო ერთ საკითხს და ძალიან გთხოვთ მომეცით საშუალება რომ ძალიან მოკლედ თქვა იმის შესახებ. დიახ. ანუ ჩვენ ყავდა ბატონი კუპრავა გამოკითხული, ანუ მოვიყვანეთ გამოსაკითხად კომისია და კუპრავას მე დავუსვი გარკვეული კითხვები ამ გამოკითხვაზე. კუპრავა მე დამადანაშაულა იმაში, რომ ვარ სუსთან შეკრული, თუ მაქვს ინფორმაცია სუსისგან რაღაცა და დღეს გავრცელა მან ინფორმაცია იმის შესახებ, რომ აპირებს პროკურატურაში მივიდეს და მოითხოვოს გამოძიება იმ საკითხთან დაკავშირებით, საიდან მაქვს მე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ის იყო საზღვარგარეთ და საზღვარგარეთ გია უდესიანის შვილმა მას გადასცა ჩანთა. ეს ინფორმაცია კიდე ერთხელ ვამბობ საჯაროდ, კომისიაზეც ვთქვი და ეხლაც ვამბობ, ეს ინფორმაცია არის აბსოლუტურად საჯაროდ ხელმისაწვდომი. იმიტომ რომ დაახლოებით ივნისის დასაწყისში გავრცელდა ვიდეო კადრები, სადაც ეს ყველაფერი, რაზეც მე ვისაუბრე და რაზეც კითხვები დავუსვი კუპრავას, იყო აღბეჭდილი ამ ვიდეო კადრებზე და მთელი სააგენტოები გადაჭრელებული იყო ამ ინფორმაციით. მე როდესაც დავუსვი კუპრავას ეს შეკითხვა, ის ჩადგა თავისმართლების რეჟიმში და მე არსად არ მიხსენებია ჩემს კითხვებში სიტყვა ფული. ანუ ის რომ ამუდესიანმა გადასცა მას ფული, ამის შესახებ მე არავითარი კითხვა არ დამისვამს და არც გამიჟღერებია არსად. თუმცა ის ჩადგა თავისმართლების რეჟიმში და თქვა რომ მას ფული არ აუღია უდესიანის ვაჟისგან. მე მინდა მივმართო შესაბამისი სტრუქტურის წარმომადგენლებს, რომ დაინტერესდნენ ნამდვილად ბატონი კუპრავას საქმიანობით, იმის შესახებ, რატო ჩადგა ეს ადამიანი თავისმართლების რეჟიმში და ფული საერთოდ რა შუაში იყო და ნამდვილად გადასცა თუ არა გია უდესიანის შვილმა კუპრავას ეს თანხა, რომელზედაც ის ამბობს, რომ არ ამიღიაო და გაურკვეველია, რატომ უნდა ამტკიცოს ადამიანმა ესეთი რაღაცა და ასევე დაინტერესდეს თვითონ კუპრავას საქმიანობით ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლები. მე მახსოვს, რომ გავრცელდა ასევე სოციალურ ქსელებში ვიდეო, სადაც კუპრავა 26 მაისის თემაში არის დაფიქსირებული, ასე რომ ვთქვათ, სავარაუდოდ ეს კუპრავა არის დაფიქსირებული არის აი ამ დარბევების თემაში. და აქედან გამომდინარე ბუნებრივია მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა კითხვას მასთან დაკავშირებით გაეცეს პასუხი და ძალიან კარგი იქნება თუ ის თავისი ფეხით მიმართავს პროკურატურას და თხოვს გამოარკვიოს ეს თემა, იმიტომ რომ მე მაქვს საჯარო ინფორმაცია. გმადლობთ. სწორედ და მნიშვნელოვანი არის, რომ ამას გაეცეს პასუხი და ერთს დავამატებდი კიდე აქ კუპრავას ზოგადად პოლიტიკურ ანგაჟირებულობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ევრონაცებმა მოიწვიეს ის, ასე ვთქვათ, კომისიას დააყენეს საკითხი და მათი ინიციატივით მოხდა მისი მოწვევა, კუპრავას მოწვევა. ეს არის კაცი, რომელიც ავრცელებდა ძალიან ვითომ სკანდალურ ინფორმაციებს, თითქოს ის მოვიდოდა კომისიაზე და ამხელდა ვიღაცებს და ხელისუფლებას ჩამოხსნიდა ნიღაბს და ამხელდა იქ ადამიანებს.
მოვიდა კომისიაზე და საერთოდ ვერაფერი ვერ წარმოადგინა, ვერც სკანდალური, ვერც არასკანდალური რაღაცებს მიედმოედო და ევრონაცებმა მას თითქმის არ დაუსვეს კითხვები. კუპრავა არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ჩემი შეფასებით, რომელიც შეეცადა, რომ სარალიძეების ოჯახის უდიდესი და უმძიმესი ტრაგედია და კიდევ ერთხელ პირადად ბატონს ზაზა სარალიძეს, რომ ეს ყველაფერი გამოეყენებინა თავისი პოლიტიკური ინტერესებისთვის და ეს ძალიან კარგად გამოჩნდა კომისიაზე გამოკითხვის დროს. კარგით და ფინალში მაინც მინდა ვიკითხო თქვენი აზრით. კი ბატონო, თქვენი აზრით ვინ უკეთესი კანდიდატურა ამ შემთხვევაში ირაკლი ნადარიაშვილი თუ შალვა თადუმაძე პროკურორი, მოქმედი პროკურორი კონკრეტული გამოცდილებით თუ კარგი იურისტი, ასევე კონკრეტული გამოცდილებით, რომელიც მუშაობს ადმინისტრაციის ხელმძღვანელად. თქვენი პირად სიმპათია რომლისკენ იხება? ნინო, ჯერ მოგხსენებათ გაყოფილია როგორც მე მაქვს ინფორმაცია. წარდგენის ვადა წარდგენის ვადა იყო, გავიდა უკვე წარდგენის ვადა და დღეს ახლა უკვე დაიწყო ის პროცესი, როდესაც საპროკურორო საბჭომ უნდა შეარჩიოს კონკრეტული კანდიდატურები იუსტიციის მინისტრის მხრიდან წარდგენილი სამკაციანი სიის საფუძველზე, აქედან ერთი აუცილებლად განსხვავებული სქესის წარმომადგენელი უნდა იყოს. იუსტიციის უпростоრად საპროკურორო საბჭო შემდეგ უკვე წარადგენს კი ბატონო, პროცედურა გასაგებია, თუმცა მე უფრო პერსონები მაინტერესებს ამ შემთხვევაში თქვენი სიმპათიების IT პროცედურა უნდა იქნას გავლილი. ნინო, ეს პროცედურა უნდა იქნას გავლილი და საბოლოო ჯამში ჩვენამდე, პარლამენტამდე მოვა კონკრეტული კანდიდატურა, რომლის შესახებაც უნდა მივიღოთ საკუთარი რჩეული არ გყავთ. ხოლო ამის შემდეგ შემეძლება თქვენთან საკუთარი აზრი დავაფიქსირო. ნებისმიერი განცხადება ჩემი მხრიდან ვინმეს კონკრეტული ადამიანის, კონკრეტული კანდიდატის შეფასების მიმართ ვფიქრობ, რომ არ იქნება ადეკვატური, იმიტომ რომ ეს იქნება ალბათ პროცესზე რაღაც ზეწოლად შეიძლება ჩაითვალოს. აქედან გამომდინარე მე მაქსიმალურად შევიკავებ თავს კონკრეტულ კანდიდატურებზე დეტალური საუბრისგან. სოფო კილაძე, ქართული ოცნების წარმომადგენელი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ოთარ კახიძესთან გადავდივართ, ევროპული საქართველოს წარმომადგენელთან. სამშვიდობისა ბატონო ოთარ, მადლობა რომ გვიპასუხებთ შეკითხვებზე. მე პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რაც უკვე არის არსებობს, უბრალოდ იმ სიასთან დაკავშირებით, რაც უკვე არსებობს პროკურორის კანდიდატებთან დაკავშირებით. პროცესი დახურულია, დასრულებულია, რეგისტრირებულია 21 კანდიდატი, აქედან რამდენი ფიქრობთ, რომ არის რეალური? მათ შორის თქვენი კანდიდატიც არის. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მიმოსალმებით ტელემაყურებელს. წარდგენილი კანდიდატურებიდან ევროპულმა საქართველოს წარადგინა ერთ-ერთი მათგანი, ეს გახლავთ ბატონი შალვა შავგულიძე. ჩვენ თავიდანვე როდესაც ეს საკითხი დადგა დღის წესრიგში მთავარი პროკურორის არჩევის, მივიჩნიეთ, რომ ამ უწყებას ჭირდება ისეთი ხელმძღვანელი, რომელსაც ენდობა ფართო საზოგადოება. ამიტომ ჩვენი არჩევანი შევაჩერეთ სწორედ ბატონ შალვაზე, რომელიც გამოირჩევა ჯერ ერთი კვალიფიციურობით და წესიერებით და მეორე მას ვერავინ დასწამებს, რომ ან დღევანდელი ხელისუფლების სამსახურშია, ან რაიმე კავშირი აქვს წინა ხელისუფლებასთან და ამ თვალსაზრისით იგი არის საზოგადოების გაცილებით ფართო წრეებისთვის მისაღები პირი. რაც შეეხება თვითონ პროცესს, რომელიც მიმდინარეობს, ჩვენ ევროპული საქართველოს რა თქმა უნდა მივიჩნევთ, რომ მთავარი საპროკურორო საბჭოს დღევანდელი ხელმძღვანელი ქალბატონი წულუკიანი უნდა წავიდეს ამ თანამდებობიდან. მისი შერჩეული პროკურორები, რომლებიც მან ივანიშვილს შეურჩია, ცხადია, ერთ-ერთი მათგანი ვერ უძლებდა ვერანაირ კრიტიკას. ეს უწყება არის ძალიან მძიმე კრიზისში. მე მინდა ჩვენ ტელემაყურებელს უთხრა, რომ მიუხედავად იმისა, თუ რომელ პოლიტიკურ ძალას უჭერთ მხარს, ყველას ინტერესში არის, რომ პროკურატურას ენდობოდეს საზოგადოება, განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებისა. მართლმსაჯულების სისტემას, როდესაც არ აქვს საზოგადოების ნდობა, ეს იწვევს ძალიან მძიმე პრობლემებს საზოგადოებაში, იწყება კონკრეტული დავების
და კონკრეტული კონფლიქტების გადაწყვეტა არასამართლებრივი გზებით ეს ძირს უთხრის კანონის უზენაესობას და ზოგადად ქვეყანაში მართლწესრიგს. ამიტომ ყველას ინტერესშია, რომ ისეთი ფიგურა იყოს მთავარი პროკურორის თანამდებობაზე, რომელიც შეძლებს აი ამ ძალიან მძიმე პრობლემების გამოსწორებაზე ზრუნვას, რომელიც ნამდვილად დაგროვდა ამ უწყებაში და ჩვენ უბრალოდ ბოლო კვირეების განმავლობაში პირდაპირ ეთერში ხედავთ იმ საკითხებს და იმ პრობლემებს, რომელიც ამ უწყებებშია და ამიტომ ყველას ინტერესშია ჩემი შეფასებით, რომ ეს უწყება რეფორმირდეს და ამას სათავეში უნდა ჩაუდგეს კვალიფიციური და წესიერი ადამიანები. თუმცა აქვე კითხავთ ბატონ ოთარ, აქ მაქვს კითხვა, აი თქვენ როდესაც ამბობთ, რომ წულუკიანი უნდა წავიდეს პირველ რიგში და ისე მოხდეს კანდიდატურების შერჩევა იმ სამი კანდიდატურის, მაინტერესებს თუ კი თეატ წულუკიანი შეიცვლება ეს რა შეცვლის არსებითად, ვინ წარადგენს იმ საპროკურორო საბჭოში, რომლის წარმომადგენლის თქვენც ხართ და იცით, რომ ყოველთვის იქნება სახელმწიფო ტენდენცია აქვს მას ყოველთვის, რომ აერჩიოს ის ვინც უნდა ხელისუფლებას. რას წყვეტს აქ თეატ წულუკიანის წასვლა? არა, ეს ერთ-ერთი საკითხია, რომელიც უბრალოდ მნიშვნელოვანია, რომ საპროკურორო საბჭოს არ თავმჯდომარეობდეს უბრალოდ ეს ქალბატონი, თორემ საპროკურორო საბჭოს თავმჯდომარე თუ იქნება სხვა იუსტიციის მინისტრი ან თეატ წულუკიანის რომელიმე მოადგილე, ეხლა ეს პრინციპულად კი არ შესვლის საკითხს, უბრალოდ ამასაც მნიშვნელობა აქვს თუ ფორმალურად ვინ არის ის ადამიანი, რომელიც საპროკურორო საბჭოს წარუდგენს კანდიდატურებს და შემდგომ შერჩეულს უკვე წარუდგენს მთავრობას. ეს ფიგურა არ შეიძლება იყოს უბრალოდ ესეთი დისკრედიტირებული ადამიანი. რაც შეეხება საპროკურორო საბჭოს შემადგენლობას, ეს შესაძლებელია, არსებობს რამდენიმე წინადადება, რომელიც მომზადებული აქვს სამოქალაქო სექტორს, ჩვენ ამ წინადადებებს ვიცნობთ და ვთვლით, რომ ნამდვილად სწორ პრინციპებს ეფუძნება ეს წინადადებები, რომ არ კონდეს პროკურატურას და ხელისუფლებას იქ, ასე ვთქვათ, ხმათა ის რაოდენობა, რომელიც მათ საშუალებას მისცემს მათთვის მისაღები პროკურორი დანიშნონ. პროკურორი ამ შემთხვევაში არ არის პოლიტიკური თანამდებობის პირი. ცხადია, რომ ყველა თავრობის ყველა წევრი არის პოლიტიკური გუნდის წარმომადგენელი, მაგრამ პროკურორად ისეთი პირი უნდა შეირჩეს, რომელიც უფრო ფართო კონსენსუსს ეფუძნება და სხვების აზრსაც ითვალისწინებს, ვიდრე მხოლოდ ხელისუფლების. აი, ამის პერსპექტივა რამდენად რჩება, ბატონ ოთარ? იქ არასამთავრობოები ამბობენ, რომ პროცესი საერთოდ უნდა შეჩერდეს და მოხდეს რაღაცნაირად პაუზის აღება, ვიდრე ახალი კონსტიტუცია შევა ძალაში. აქ იკითხა ქალბატონმა სოფომ, სად იყვნენ არასამთავრობოები, ოპოზიცია მას არ უხსენებენ, როდესაც ეს წესი დგინდებოდა და დღეს რატომ გახდა ეს აქტუალური, ასე ვის ამბობს, რომ არანაირი შეთავაზება მას არ მოусმენია რეალურად პროცესის ცვლილებასთან დაკავშირებით, რაც თქვათ თვითონ პროცედურის გაუმჯობესებას გამოიწვევდა. ასეთი შეთავაზებები გააქვთ? ეს შეთავაზება არსებობს და დარეგისტრირებულია საკანონმდებლო წინადადება არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან წარმოდგენილი იურიდიულ კომიტეტის შემდგომ კვირაში დღის ეს რიგში ჩაჯდება, სამუშაო ჯგუფის შეხვედრა იქნება ორშაბათს ან სამშაბათს და ამ თემაზე მსჯელობა უკვე გაიმართება. მეორე ჯგუფს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმოდგენილი აქვს უკვე არაკანონ პროექტის სახით, მაგრამ ასე ვთქვათ, კონკრეტული წინადადებები, ასევე საპროკურორო საბჭოს რეფორმირების. მე ხარ როგორც საპროკურორო საბჭოს წევრმა მინდა გითხრათ, რომ ეს ხდომები, რომელიც იმართებოდა, რომელზეც მე ვესწრებოდი, სვამდი კითხვებს მთავარი პროკურორის წინაშე, ქალბატონ წულუკიანი ცდილობდა ყოველთვის ამ კითხვების განრიდებას, მაგრამ სამწუხაროდ სხვა წევრები არ აქტიურობდნენ, ეს ხდომები იყო პრაქტიკულად ფორმალური და არავითარი რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, ზედამხედველობის ფუნქცია იქ არ აღსრულდება, ეს არის სამწუხარო რეალობა და ეს რეალობა უნდა შეიცვალოს. რაც შეეხება მთავარ საკითხს, ეს თემები მაინც არის დეტალები, იმიტომ რომ მთავარი საკითხი არის მოვახერხებს თუ არა ქართული საზოგადოება, რომ ხელისუფლებაზე განახორციელოს წნეხი, რომ ივანიშვილის მორიგი კადრი არ დაინიშნოს ამ თანამდებობაზე. ეს არის მთავარი ამოცანა. ამ წესით მოხდება მთავარი პროკურორის შერჩევა თუ სხვა წესით, ამოცანა მაინც ერთი რჩება, რომ ჩვენ არ მივიღოთ მთავარ პროკურორად მორიგი ფიგურა, რომელიც იქნება ივანიშვილის მიმართ ანგარიშვალდებული და შეასრულებს იმ დაკვეთებს, რომელსაც მიიღებს ამ პირისგან. ამიტომ ჩვენ უნდა ვკონცენტრირდეთ ამ მთავარ მიზანზე. ჩვენ ამიტომ შევთავაზეთ შალვა შაგულიძის კანდიდატურა. ჯერ ერთი მას აქვს
გამოცდილება კონკრეტული, რომ ისეთ სისტემურ პრობლემებს დაუპირისპირდეს, რომელიც გამოიკვეთა სტარალიზის საქმეში, რომელიც იყო თავის დროზე გირგვლიანის საქმეში, ევროპულ საქართველოს გუნდში ჩვენ შეგვეძლოთ მაგალითად წარგვედგინა იდაკლი აბესაძის ან გიორგი ტუღუშის კანდიდატურა, ხო, იმიტომ რომ კვალიფიციური იურისტები ჩვენ გუნდში გვყავს, მაგრამ სპეციალურად შევაჩერებთ ყურადღება და არჩევანი ისეთ პირზე, რომელიც გაცილებით ფართო საზოგადოებისთვის იქნება მისაღები და არა ერთი ცალკე აღებული პოლიტიკური პარტიისთვის, თავისი პროფესიონალიზმით, თავისი გამოცდილებით და წესიერებით. ამიტომ ჩემი აზრით, ნებისმიერი წესის არსებობის შემთხვევაში კონცენტრაცია უნდა მოვახდინოთ კანდიდატურაზე, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს წესიც ხელისუფლებამ უნდა შეცვალოს და წნეხი გვჭირდება ხელისუფლებაზე, რომ წესი შეიცვალოს და წნეხი გვჭირდება ასევე ხელისუფლებაზე, რომ ისეთი კანდიდატურა შეირჩეს, რომელი კანდიდატურაც ისარგებლებს საზოგადოების ნდობით და მე მინდა მართლაც სრული გულწრფელობით გითხრათ, რომ თუ კი ძალიან კვალიფიციურ პირს დანიშნავენ პროკურორად, თუ მას საზოგადოების ნდობა არ ექნება, ამ სისტემაში კრიზისი გაღრმავდება, რომ ეს ჩვენი პროკურატურის თანამშრომლები და ძალიან ბევრი, ძალიან ღირსეული ადამიანი, მაღალი კვალიფიკაციის იურისტი მუშაობს ამ სისტემაში, უპირისპირდება დანაშაულს ყოველდღიურ რეჟიმში და ეს არის ძალიან სერიოზული ინტელექტუალური შრომა და ამავე დროს რისკი საკუთარი თუნდაც სიცოცხლისა და ჯანმრთელობის, როდესაც ორგანიზებულ დანაშაულს, ყაჩაღობას, მკვლელობას და ასე შემდეგ ამ ყველაფერზე სახელმწიფო ბრალდებას მხარს უჭერენ და გამოძიებას ხელმძღვანელობენ. ამ პირებს ჭირდებათ, რომ მათ ენდობოდნენ მოწმეები, დაზარალებულები, თუნდაც ბრალდებულები, რომ ამ პირებს პატივს სცემდნენ სასამართლოს თანამშრომლები, თანაშემწეები, მდივნები, მოსამართლეები, მათი ოპონენტები, ადვოკატები და ფართო საზოგადოება, როდესაც ისინიც ჩვენი მოქალაქეები არიან, ჩვენ საზოგადოებაში ცხოვრობენ და არ შეიძლება ჩვენ ეს უწყება აი ამ პოლიტიკური ძიძგილაობის გამო და პოლიტიკური დაკვეთების გამო ვაქციოთ ყველაზე დაბალი ნდობის მქონე უწყებად, რომელიც შემდგომ განწირული იქნება იმისთვის, რომ იქ შემდგომ დაიბუდრებს კორუფცია, იქ იქნება პრობლემები, რომელიც იქნება დაკავშირებული არაპროფესიონალიზმთან, ის საკითხები, რომელიც ეხლა გამოჩნდა ძალიან ცხადად, კიდევ უფრო გაღრმავდება. ამიტომ ერთად მთელი საზოგადოება უნდა კონსოლიდირდეთ, ერთად დავდგეთ, რომ ხელისუფლებას დავანიშნოთ ისეთი პირი, რომელსაც ექნება საზოგადოების ნდობა. ეხლა თქვენ აქ კანდიდატებზეც იყო საუბარი ბატონი შალვას და ბატონი ირაკლის კანდიდატურებზე. ბატონ შალვასთან დაკავშირებით იგი არ არის ცუდი იურისტი, მე შეხება მქონია, მაგრამ ივანიშვილის ადვოკატი იყო, ხო, და ქართული ოცნების, ხო? შესაბამისად, ჩვენ სწორედ ის გვინდა, რომ არ იყოს ისეთი პირი, რომელიც ივანიშვილის პირდაპირ, ასე თქვა, დაქვემდებარებაში იქნება. ეს ამ სისტემას ძალიან სერიოზულ პრობლემებს კიდევ უფრო მეტს შეუქმნის და რაც შეეხება მეორე სახელს და გვარს, ეს პირი საერთოდ ასავალ-დასავალის რესპონდენტია, საკმაოდ ხშირი განსახიერება პოლიტიკური სიძულვილის და ჩემი აზრით ეს საერთოდ დაღუპავს ამ სისტემას, ამიტომ კატასტროფა იქნება მისი არჩევა, მაგრამ ჩვენი კანდიდატურა, შალვა-შალგულიძის კანდიდატურა, ჩემი აზრით, ყველანაირ კრიტერიუმს აკმაყოფილებს, რომელიც დღეს ჭირდება განსაკუთრებით საქართველოს მთავარ პროკურატურას. კვალიფიკაცია, წესიერება, ამავე დროს პოლიტიკური ნეიტრალიტეტი, როგორც ყოფილი ისე მოქმედი ხელისუფლებასთან მიმართებაში და ისეთი პირი, რომელიც იქ რეფორმებსაც გაატარეს, ხალხის ენდობა და აღარ იქნება დაუსრულებელი საუბარი იმაზე, რომ აი პროკურატურა ვინმეს დაკვეთებს ასრულებს, აი პროკურატურა პოლიტიკურად მიკერძოებულია და ოთარ, რამდენად არის ამის რეალისტური პერსპექტივა? რაც შეეხება პერსპექტივას, ყველაფერი არის დამოკიდებული საზოგადოების განწყობაზე და მიდგომაზე. არც მთავარი პროკურორი შოთაძე აპირებდა გადადგომას, კი, მაგრამ აი ოთარ, ეს პიკი პრინციპში გადავლილია, როდესაც შეიძლებოდა ამ ცვლილების მოპოვება შოთაძის წასვლის პარალელურ რეჟიმში. ახლა თითქოს და პოლიტიკური სიტუაცია დამშვიდებულია, პრემიერი შეცვლილია, რაღაც ახალი სუნთქვა თითქოს ერთი შეხედვით შეიძლება არც თუ ისე შორეული პერსპექტივითან შესაძლოა შორეულითაც, მაგრამ რაღაცა ცვლილება უკვე დამდგარია და განმუხტულია მეტნაკლებად სიტუაცია. აი ახლა რისი იმედი გაქვს, რომ შესაძლოა თქვენი კანდიდატურა იყოს? მე შევეცდები, რომ სხვა რაკურსით კი ბატონო, ბრძანეთ. მესმის ძალიან ლოგიკური კითხვაა. შევეცდები სხვა რაკურსით შეგახედოთ ეხა სიტუაციისთვის. დღეს გვაქვს ჩვენ მდგომარეობა, როდესაც კი მთავარი პროკურორი გადადგა, ვინაიდან ჩვენ სასამართლოს განაჩენი მივიღეთ, რომელმაც თავდაყირა დააყენა პროკურატურის ვერსია და ამას მოყვა აზვირთებული საზოგადოებრივი პროტესტი, მაგრამ ჩვენ ახლა სხვა მოდუსში გადავედით, ჩვენ დავიწყეთ უკვე პროკურატურის კონკრეტული მოქმედებების გამოაშკარავება.
ჩვენ საქმეში ყავდა მოყვანილი კომისიის სხდომაზე თბილისის პროკურატურის განყოფილების უფროსი, საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირი თბილისის პროკურატურაში ბატონი ხაკაძე, რომლის მიერ შემოთავაზებული ვერსიებიც არის რბილად რომ თქვათ საკმაოდ წინააღმდეგობრივი საქმის მასალებთან, იქ შეიძლება იკვეთებოდეს აბსოლუტურად სხვა ინტერესები, მე არ მინდა წინასწარ ეხლა ამაზე ვისაუბრო, იმიტომ რომ კომისიის მუშაობა გრძელდება, მაგრამ ბატონი ხაკაძე დამოუკიდებლად მოქმედებდა თუ იგი ასრულებდა ხელმძღვანელობის გნებავ თბილისის პროკურატურიდან, გნებავ მთავარი პროკურატურიდან ამ მითითებებს და ვინ არიან ამ ყველაფერში გარეულები დამატებით, ამ ყველაფერს გამოძიება დაადგენს და მე ვთვლი რომ საზოგადოების განწყობა თუ კი ერთი თვის წინ იყო კრიტიკული ზოგადად მთავარი პროკურატურის მიმართ, დღეს უკვე რეალობა უფრო სხვა გვაქვს. ჩვენ საზოგადოებას დავანახეთ სისტემაში არსებული უმძიმესი პრობლემები. რომელ პრობლემებსაც ჩვენ დასკვნას რომ დავწერთ, დაჭირდება გამოსწორება. დაჭირდება რეფორმები, დაჭირდება კონკრეტული ადამიანების გათავისუფლება სამსახურიდან, შეიძლება ზოგიერთი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებაში მიცემა სამსახურებრივი გულგრილობისთვის ან სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისთვის და შემდგომ საჭირო იქნება სისტემური რეფორმები და ცვლილებები. და ეს ცვლილებები ვინ უნდა განახორციელოს? ისევ ივანიშვილის მორიგმა ფიგურა, რომელიც ჩვენ უკვე 4 გამოვიცვალეთ ამ წლების განმავლობაში. რა თქმა უნდა, საზოგადოება ამ რეფორმებს, ამ სადავეებს ვერ მიანდობს ივანიშვილის მორიგ ფიგურას და ჩვენ აუცილებლად დაგვჭირდება ჩვენ როდესაც გულისხმობ ამ სიტყვას გულისხმობ ფართო საზოგადოებას და არაევროპულ საქართველოს ჩვენ ყველას დაგვჭირდება ისეთი პირი რომელიც პროკურატურაში დაიწყებს ძირეული რეფორმების გატარებას და არ მისცემს საშუალებას ამ ჩაკეტილ სისტემას რომელმაც ძალიან ბევრი უსამართლობა დაუშვა ნებსით თუ უნებლიეთ ამ სისტემას თუ ჩვენ არ მივეცით სერიოზული ბიძგი და არ მივეცით შანსი რომ რეფორმირდეს და გამოსწორდეს ჩვენ იქ სიტუაცია კიდევ უფრო დაგვიმძიმდება და ამის შედეგად ისევ ჩვენი საზოგადოება მოიმკის. ამიტომ მე მგონია რომ ამ დასკვნის გამოქვეყნების შემდგომ ხელისუფლებაზე აბსოლუტურად სხვა წნეხი იქნება განხორციელებული ჩვენი საზოგადოების მხრიდან და სწორედ ამ წნეხმა უნდა აიძულოს ივანიშვილი და მისი კონტროლირებადი ქართული ოცნება რომ რეალურად დანიშნოს ნდობით აღწევილი პირი საქართველოს წარმოადგენს რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს ჩვენ განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესი როგორ მიდის ასევე რამდენად არის რეალური პერსპექტივა საიმისოთ რომ თუნდაც უფრო მეტად დამოუკიდებელი პროკურორი ყავდეს ქვეყანას ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ შემდეგ ბლოკებში ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად თინა ხიდაშელი ყოფილი პარლამენტარი მაია მწარიაშვილი თბილისის ყოფილი პროკურორი ანა დოლიძე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი ანა ნაცვლიშვილი პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი ასევე ნათია კაციტაძე კონსტიტუციის 42 მუხლის ხელმძღვანელი ასე რომ დაგველოდეთ საინტერესო მოსაზრებებს მოვისმენთ დროებით აქვს თუ არა ქვეყანას პერსპექტივა ყავდეს დამოუკიდებელი მთავარი პროკურორი ან იმაზე მეტად დამოუკიდებელი მაინც რაც აქამდე გამოუცდია ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში თინა ხიდაშელი ყოფილი დეპუტატი მაია მწარიაშვილი თბილისის ყოფილი პროკურორი არიან ჩვენ სტუდიაში სტუმრად მოგვიანებით შემოგვერთდებიან კიდევ საინტერესო სტუმრები სამშვიდობოს ახალბატონებო მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად თინა აი ამის პერსპექტივა პირველ რიგში რამდენად არის რომ რაიმე იცვალოს და პერსონალურად შეირჩეს უფრო დამოუკიდებელი ადამიანი, ვინც შეიძლება რაღაც თემებზე წინააღმდეგობა გასწიოს. კი, პირველ რიგში ჩემი აზრით ამ წუთას რაზეც შეგვიძლია დარწმუნებით ვილაპარაკოთ, ეს არის პროცესი, რომელიც ვითარდება, უკვე რომელიც ვითარდება შერჩევასთან მიმართებაში, ხო? ჩვენ შეგვიძლია გქონდეს საკუთარი ვერსიები და ვარაუდები კანდიდატებთან დაკავშირებით, როგორ მოიქცევიან კრიტიკულ სიტუაციაში, მაგრამ ის რაც ვიცით ფაქტად, არის პროცესი, რომელიც აი ხა დღეს 6 საათზე დასრულდა. და პროცესი ნამდვილად არ ტოვებს იმის შთაბეჭდილებას, რომ რაიმე ოპტიმისტური განცდა დაგეუფლოს. სამი ძირითადი მიზეზის გამო, უცბად ძალიან სწრაფად გეტყვით. პირველი, იმიტომ რომ როდესაც ქვეყნის მთავარი პროკურორი ჯერ ერთი ხელისუფლებას სულ 5 წელი 6 წელი რაც ხარ ხელისუფლებაში, ანუ კონკრეტული პოლიტიკური ძალა და მეოთხე მთავარი პროკურორის გამოცვლის წინაშე დგები, თავისთავად თავი რო გავანებოთ რა ფონზე წავიდა ბოლო პროკურორი, ეს უკვე უნდა გაძლევდეს იმის ვალდებულებას უნდა გიქმნიდეს, რომ რაღაცა უფრო სერიოზულად იფიქრო, რომ ფუნდამენტური პრობლემა გაქვს თელ ამ პროცესში. შერჩევის, მომზადების ამ საკითხის დამტკიცების და შემდეგ ნდობაზე
მუშაობის იმ ადამიანის, რომელიც თავარი პროკურორი. ეს პირველი. მეორე, ყველას გვახსოვს რა ფონზე წავიდა თავარი პროკურორი და შესაბამისად არც ერთი სიტყვა არ მოგვისმენია ჩვენ დღემდე, მისი გადადგომიდან და დღემდე, რომ ბატონი შოთაძე წავიდა იმ თანამდებობიდან იმის გამო, რაც გადაცდომა ქონდა ყველაზე მსუბუქი სიტყვა რო ვთქვა. და არა იმიტომ, როგორც თვითონ გითხრა პრესკონფერენციაზე, რომ ყველაფერი კი კარგად გააკეთა, სწორად გააკეთა, არც კანონი დაურღვევია, არც შეცდომა მოსვლია, მაგრამ მას უბრალოდ ვერ გაუგეს და აღარ უნდა, რომ ამ გაღიზიანებაში რაიმე მონაწილეობა მიიღოს საზოგადოების და ამიტომ მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობით წავიდა. ანუ რომ სინანული იმის გაცნობიერება სინამდვილეში რა დაემართათ ქუჩა რო გაგითავისუფლოს თავარ პროკურორს, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე უფრო მაღალი რეესტრი სახელისუფლებო მთავარი გადაწყვეტილების მიმღები ფიგურების მრავალდღიანი, მრავალთვიანი, მრავალკვირიანი თათბირის შეჯერების ფიქრის იმაზე რა დაგვემართა. მესამე, ჩვენ არ ყავს მთავრობა ამ წუთას, ხო? ნუ ასე გვითხრეს ყოველ შემთხვევაში, რომ ესო კი არის, მაგრამ თვალის ჩაგიკრავთო და მე ორი კვირის მერე ნამდვილ მთავრობას მოგიყვანთო და ესენი არ არიან. ამასობაში ვიცით, რომ პროცედურის მიხედვით მთავრობა არის მთავარი ინსტრუმენტი მთავარი პროკურორის კანდიდატების გატარების იმისათვის, რომ ესა თუ ის ადამიანი გახდეს მთავარი პროკურორი. პროცესი მთავრდება მაშინ, ანუ ხვალიდან უკვე უნდა დაიწყოს რეალურად ამ კანდიდატებზე მსჯელობა მათთან მათი ფაილების შესწავლა, მათი საქმის განხილვა და ამასობაში მინიმუმ 4-5 დღის განმავლობაში ჩვენ ჯერ კიდევ არ გვეყოლება მთავრობა. შესაბამისად გაუგებარია რა ფილტრს გადიან, ვინ საუბრობს ამ ადამიანებზე. ვითარება გვაქვს, როდესაც ახალი პრემიერი ათავისუფლებს პრაქტიკულად ყველას, ხო? დღეს თქვენს რომ ყველა გუბერნატორი გათავისუფლდება. ჩვენ არ ვიცით ეს გათავისუფლება სადამდე ჩავა. მაღალი ალბათობით შეიძლება საპროკურორო საბჭოში დღეს რო ხალხია და რო გონიათ რომ ისინი შეარჩევენ კანდიდატს, ხვალ ისინიც აღარ იყვნენ იმ თანამდებობებზე, რომლის გამო საპროკურორო საბჭოში აქვს ეს თანამდებობები დაკავებული. თქვენც მიდიხართ იმასკენ რომ სასურველია პროცესი დაელოდოს. ხო, ეს ფორსირებული რეჟიმი, ეს რაღაცა გაუგებარი აჟიტირება ამბით, რომ კომენტარებით რომელსაც მენთ ახლა კილაძესაც უსმენდით ამასთან დაკავშირებით, ხო, მაგალითად, ჩემთვის მე მაძლევს იმის საფუძველს ვივარაუდ, რომ პროცესი უკვე ფუნდამენტურად იმდენად ხარვეზიანია, იმდენად ვერ გაიგო ხელისუფლებამ, რას დაეტაკა, რა პრობლემის წინაშე აღმოჩნდა, რა ტიპის სილა გააწდა მას საზოგადოებამ, რომ როგორც ჩანს ფიქრობენ, რომ ყველაფერი ზუსტად ისე იქნება. აი ფარცხალაძე იყო, მე ფარცხალაძის ხელის ბიჭი იყო, ახლა ამის ხელის ბიჭი დაინიშნება, როგორც ჩანს, ან კიდე ვიღაც სხვისი ხელის ბიჭი რა მნიშვნელობა აქვს და მე ერთ დღეს, როდესაც ქუჩაში ისევ გამოუვარდება ხალხი იმ ხელის ბიჭს ეტყვიან რომ აბა ეხლა კარგად იყავი მასზე ხელებს შეიწმენდნენ და ახალ ხელის ბიჭს დანიშნა. ვერ გაიგეს რომ ფუნდამენტური პრობლემის წინაშე აღმოჩნდნენ. ზუსტად ესე ვერ გაიგო თავის დროზე სააკაშვილმა და დათაახალა იას გადაყენება არ გადაყენებას შეწირა მთელი საკუთარი ძალაუფლებაც თითქმის ქვეყანაც და ამდენი ადამიანის ემოცია და დღეს ზუსტად იმ პროცესში შევედით ჩვენ. რაც ვიყავ რა პროცესშიც ვიყავით მაშინ სულ რამოდენიმე წლის წინ. დიახ, აქ უკვე ძალიან ისეთი ბევრ ადამიანს აქვს საზოგადოებრივი აზრის შემქმნელსაც და ექსპერტსაც ისეთი მოსაზრება, რომ წარმოუდგენელი ამ პროცედურით მივიდეს ვთქვათ პროცესი დამოუკიდებელი მთავარი პროკურორის შერჩევამდე, თუმცა ქალბატონ მაიას მინდა ვკითხო, რამდენად არის აი რაღაცა შანსი მაინც, რომ აი ამ პროცედურამ წარადგინა იუსტიციის მინისტრმა, ამოირჩია 3, მერე გავიდა საპროკურორო საბჭოზე, მერე წავიდა მთავრობაში, გადავიდა პარლამენტში და რაღაცა ცოტა უკეთესი ვითარება მივიღეთ. თუნდაც აი უკეთესი იმ თვალსაზრისით, რომ მსგავსი საქმეები თეთრი ძაფით მაინც აღარ შეიკეროს აი ამ გამოცდილების გათვალისწინებითაც. ანუ რამ უფრო მინდა ვიკითხო, პერსონებზე რამე არის აქ დამოკიდებული თუ სისტემის პრობლემაა? როგორ არის იცით რამბავი ნინო, მე ყველა არგუმენტში ვეთანხმები ახლა თინამ რაც ბრძანა აქ და პლუს ამ კითხვაზე რა ვაგრძელებ. ცხადია პერსონები ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა პოზიციაზე პირველი პირი და პერსონა მნიშვნელოვანია, მაგრამ არა იმდენად სასწაულების მოხდენა რომ შეეძლოს. აქ პრობლემა ცხადია გაცილებით მეტია. ჩვენ სულ საუბრობთ ამ ინსტიტუციურ პრობლემებზე სასამართლოში, პროკურატურაში და ამ მოვლენებმა, ბოლო მოვლენებმა და ვთქვათ უფრო კონკრეტულად ერთმა კონკრეტულმა საქმემ, ხო, აი ამ კვლევების საქმემ იმდენად სააშკარაოზე გამოიტანა ეს სისტემის შიგნით არსებული პრობლემები და ტელეეთერებში ხომ უყურებთ ჩვენ. ეს
ერთ საქმის პრობლემა არ არის. თუ ვინმე ჩათვლის, რომ ეს მხოლოდ ამ საქმის პრობლემაა, ესეთი საერთოდ მართლა არ ცხოვრობს და ძალიან მოწყვეტილია რეალობას. ეს მთელი უნდა განაზოგადონ სისტემის პრობლემაც სანამ არ დაინახავ ამას და მართლა ეს კონკრეტულ რაღაცა გადაცდომებამდე ერთმა გამომძიებელი თურმე არ იცნობდა მირზას და იმ წუთას სხვაც ვერ ნახეს, რომ ამ დონემდე თუ დატოვებენ ამ პრობლემას, ნუ ცხადია ეს არ მოგვარდება და შემდეგი ასე ვთქვათ ნაღმი ძალიან სწრაფად აფეთქდება და ნებისმიერ ახალ მთავარ პროკურორს რაც არ უნდა ფრთიანი ანგელოზი დიდ სასწაულს ვერ მოახდენს, მაგრამ პატარ-პატარა სასწაულებზე გვაქვს ახლა საუბარი, რომ ცოტა მაინც შვება იყოს სისტემაში. გავიგეთ, რომ ახლა უცებ ამ სისტემას ვერავინ შეცვლის, თუნდაც კადრების გამო, თუნდაც პოლიტიკური ნების გამო. სასწაულებისთვის ვეთქვი, თქვა ცოტა დასამშვიდებელი რომ იყოს ესეთი ხომ ну როგორც მინიმუმ ვთქვათ ხომ აი ამ კანდიდატურებში ვინც წარდგენილია ხო ზოგი თავისი ზოგი სხვისი ზოგი ისე ну ყოველ შემთხვევაში ვინც წარდგენილია აქედან ჩანს რომ ვთქვათ ხელისუფლების არსენალში ფარცხალაძეები გათავდა ხო აი ну თუმცა მე ყოველას ნამდვილად არ ვიცნობ ისევ როგორც თავი შოთაძეს არ ვიცნობ ну ჩვენ ახლა მეტნაკლებად ესეთებზე ვსაუბრობთ ვთქვათ ვიზეც ხო ну ჩემი რეალურ კანდიდატებზე ვისაუბრობთ ფარცხალაძეები ის მაგვარი კანდიდატები ვთქვათ აქ არ არის ხო ну იმ ტიპისები არის კიდევ გახსოვთ მე ვთქვათ შემდეგი მთავარი პროკურორი იყო და არ დამავიწყდება ის რომელიღაც ტელევიზიას ჰქონდა რომ იმდენად ვერავინ ვერ ნახეს რომ აზრი ეკითხათ რომ ბებიას კითხეს და როგორი შვილი ყავსო და ბებიის კომენტარი გვაჩვენეს რომ ფარცხალაძის შემდგომ მთავარი პროკურორი ყავს ხადაურში გვარი მეც არ მახსოვდა რომ დავეხმარე მაშინაც ზუსტად ასე იყო ანუ ბებია მიცოდა ხა ცხადია ბებია შვილიშვილზე ნუ ეს ხო ამ თვალსაზრისით მე მგონია რომ ვთქვათ პროგრესი გვაქვს. ანუ სადუმაძეს და ნადარეიშვილის შემთხვევაში რომლებიც სახელდებიან უფრო რეალისტურ კანდიდატურებად ბებიების ჩართვა პროცესში არ იქნება საჭირო. იმიტომ რომ ჩვენ ეს უკვე პატარა სასწაული შეიძლება იყოს პროცესში. მაგრამ მაინტერესებს თქვენ სხვა შორს წავიკითხეთ თუ არ ვცდები რომ მიგაჩნიათ უფრო კვალიფიციურად ამ პროცესში ნადარეიშვილი. რატომ თუ შეგიძლიათ ხო მე გეტყვით და თან ვეცდები ტენდენციურობაში არ ჩამომართვას ვთქვათ ვინმე მე ნადარეიშვილს ვიცნობ მისი პროფესიული საქმიანობიდან გამომდინარე და არა მეგობრობით და არა ვთქვათ ბავშვობიდან და არა სტუდენტობიდან და არა ხო ვთქვათ რაიმე პირადი ურთიერთობები მასთან არ მაკავშირებს ვიცნობ მას მისი პროფესიული საქმიანობიდან გამომდინარე და მე ძალიან ფრთხილი ვარ ხოლმე შეფასებებში და ამიტომ ამ პასუხისმგებლობასაც ვგრძნობ როცა ვამბობ მე იშვიათად შემიძლია დავახასიათო მოქმედი პროკურორი ისე როგორ შეფასებასაც მე ვთვლი რომ იმსახურებს ნადარეიშვილი ანუ ეს არის ძალიან კარგი პროკურორი ახლა ყველაფერი შეიძლება ოპონენტი მყავდეს მაგრამ ეს არის ძალიან კარგი პროკურორი ძალიან მას აქვს პროკურორისთვის საჭირო და საკმარისი ყველა თვისება ეს არის პასუხისმგებლიანი ადამიანი და მე წეგანად საუბრობდი პროკურატურის სისტემაში თქვენ ვერ ნახავთ თანამდებობაზე მყოფ პროკურორს თანამდებობა გულისხმობ აი დეპარტამენტის უფროსები, სამმართველოს უფროსები და საერთოდ მთავარ პროკურატურაში ვერ ნახავთ დეპარტამენტის უფროს, რომელიც თვითონ გადის პროცესზე, თვითონ ღებულობს პასუხისმგებლობას, თვითონ ჩანს ბრალმდებელი თვითონ არის რა. ასეთ პროკურორი, ასეთი არის ნადარეიშვილი მარტო. მას არ ევალება პროცესებზე სიარული, ამიტომ მისი ეს თვისება მე მარწმუნებს იმაში, რომ ეს არის პასუხისმგებლიანი პროკურორი და რიგით პროკურორებს კი არ უშვებს პროცესზე და ყურში კი არ აძლევს დავალებებს, თვითონ იღებს პასუხისმგებლობას და ასეთ ადამიანს ცხადია აქვს ის უნარები, რომ პასუხისმგებლობა აიღოს სხვებზეც, უწყებაზეც, მის მიერ გაკეთებულ საქმეებზეც და მისი მდგომების მიერ გაკეთებულ პასუხისმგებლობა შოთაძემაც აიღო. ხომ, ჩვენ არ ვიცით რა პასუხისმგებლობა აიღო. მე ამასაც თუმცა ბოლო წამამდე წასვლის განცხადების არც ერთ სიტყვაში ჩვენ არ მოგვისმენია, რომ ამ პასუხისმგებლობა აიღო. მან ერთგვარად საჩუქარი გაუკეთა საზოგადოებას, რომ აღარ გვენერვიულა. ეს იყო შინაარსი მთელი ამბის და თუ ამას დავამატებთ უკვე არა შოთაძის, მაგრამ მისი მინისტრის მადლობის განცხადებას, შემდეგ უკვე საერთოდ სურათი იკვრება, ხომ? რომ აი უბრალოდ სხერპლია ეხა ეს ბიჭი თორემ ამბობს, რომ
მიაჩნია შოთაძე პროფესიონალად. მე შოთაძეს ვიცნობ როგორც იურისტს, მქონდა რამოდენიმე შემთხვევა კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით ჩვენ გვისაუბრია და შემიძლია გითხრათ სრული პასუხისმგებლობით, მე არ ვიცი ის როგორი გადაწყვეტილების მიღები იყო, როგორი მენეჯერი იყო, ადმინისტრატორი იყო, იმიტომ რომ თავად პროკურორს ესენიც ჭირდება, გარდა იმისა, რომ კარგი იურისტი იყოს, როგორც იურისტი ის აბსოლუტურად ნული იყო, იმიტომ რომ მე მისგან არ მომისმენია არასოდეს არც ერთი დასაბუთებული არგუმენტი, არც ერთ საქმესთან მიმართებაში, რომელზეც მე მასთან მქონია ურთიერთობა, შეხება და საუბარი. ამიტომ ვერ გავიზიარებ აბსოლუტურად მის პროფესიონალიზმთან დაკავშირებით რაიმე კომენტარს. კიდევ ერთხელ მე არ ვიცი როგორი მენეჯერი იყო, როგორც თავარი პროკურორი. აი, ნადარეიშვილთან დაკავშირებითაც ახლა თინას აზრს. მე ვთვლი, რომ თავარი პროკურორი, ნებისმიერი პროკურორი, იმ საქმის პროკურორი უნდა საუბრობდეს როგორც იმ საქმის პროკურორი და გადაწყვეტილების მიმღები იმ საქმეში. მით უმეტეს თავარი პროკურორი არ უნდა საუბრობდეს პროკურატურის პრეს-ცენტრის ტექსტით. რომ დაიწყო გამოძიება, დაიკითხა თურმე 327 მოწმე ამდენი და ვერ დავადგინეთ ვერაფერი. ანუ მთავარი პროკურორი არ უნდა საუბრობდეს პრეს-ცენტრის ტექსტით არც ერთ შემთხვევაში, ეს ძალიან ცუდი მოსასმენი და საყურებელია და ეხლა აღარაფერს ვამბობ, თქვათ მე ვთვლი რომ არც ერთი სხვა პროკურორი არ უნდა საუბრობდეს და სხვა შორის ნადარეიშვილისთვის თუ მოგისმენიათ, მე რაც ამ პროკურორის საქმით გაიცნო, უბრალოდ გირგლანის თემაზე საქმით. ესეთი დიდი და მას არეშინია, აწიოს ეს ტვირთი. წეგან რატომ ვთქვით? პროკურატურის სისტემაში ზემდგომი პროკურორის ხელმოწერით არც ერთი დოკუმენტი არ დგება. ვერ ნახავთ, რომ მე დამიდგა ეს პრობლემა, მაშინ როდესაც ვთვლიდი, რომ უნდა დამდგარიყო პროკურორების პასუხისმგებლობის საკითხებიც გარკვეულ თემებში, ხო? თქვენ აღმოაჩენთ, რომ პროცესუალურად ხელმომწერი პროკურორები არიან მხოლოდ ყველაზე ქვედარგოლის პროკურორები და სადღაც სამართლიანობაზე რომ დაფიქრდები, იცი რომ ეს მისი მიღებული გადაწყვეტილება არ არის. ამიტომ ეს არის ძალიან ცუდი. ანუ პროკურატურის ვერტიკალში არავინ არაფერზე ხელს არ აწერს. ანუ შესაბამისად წმინდა სამართლებრივად არავინ არაფერზე პასუხისმგებელი არ არის, გარდა ყველაზე ქვედარგოლის პროკურორებისა და ნადარეიშვილის შემთხვევაში მე მისი სხვანაირი მუშაობა მინახავს და ამიტომ ვსაუბრობ ამაზე. აი მინდა რომ სტუმრებს უხმოთ ჩართვებით არიან ანა დოლიძე, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, ასევე ანა ნაცვლიშვილი, პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი. მოგესალმებით, ქალბატონებო. ანა დოლიძეს ვკითხავ პირველ რიგში, რა პერსპექტივას ხედავთ პროცესიდან, აი სარგებლის მიღების, მოდით აი ამ მძიმე პროცესიდან, რასაც ქვია უფრო დამოუკიდებელი პროკურორი. ჩვენ აქ ახლა გვქონდა მოსაზრება, რომ სულთლიანად ერთბაშად დიდი სასწაული ვერ მოხდება. დიახ, მთელ ამ გათავისუფლებებში, მათ შორის ირაკლი შოთაძის, მათ შორის მანამდე რო ყავდა ინფრასტრუქტურის მინისტრი ალავიძე, მათ შორის წინა პრემიერის, მათ შორის ახლა გუბერნატორების, მათ შორის პატარიძის ერთი და იგივე ხაზი არის და ეს ხაზი არის შემდეგი. ჩვენი ხელისუფლება ხალხს ელაპარაკება დაახლოებით ბაღის მასწავლებლის დონეზე. ნახეთ, ბაღში რო ეკითხებიან, წავედით ახლა ჭამოთ. ბავშვები კითხულობენ, რატო მას? იმიტომ რომ თვლიან რომ არ უნდა აუხსნა პატარა ბავშვს რომ ამიტომ მიკრობები და ასე შემდეგ. უნდა დავიძინოთ, რატო? იმიტომ. ამის მერე უკვე პირველ, მეორე, მესამე კლასში ნორმალური მასწავლებლების შემთხვევაში და იწყება ხოლმე ახსნა. აი რატო უნდა გავაკეთოთ ეს? რატო გავათავისუფლეთ შოთაძე? ამიტომ. ან კარგად იმუშავა, ან ცუდად იმუშავა, ან ძალიან კარგად იმუშავა, ან სხვაგან მიდის სამუშაოდ. რატო გავათავისუფლეთ ალავიძე? ან იმიტომ რომ კორუმპირებული იყო, ან არ იყო კორუმპირებული, ან კარგად იმუშავა, ან სხვა ვიპოვეთ. ასეთ არავითარ პასუხებს ჩვენ აი ამ გათავისუფლების პროცესში არ ვიღებთ. ვიღებთ რას? ვიღებთ იმიტომს. ანუ თურმე გავათავისუფლეთ შოთაძე, სინამდვილეში იმიტომ რომ იყო იქ უზარმაზარი დემონსტრაციები და ის იგულისხმებოდა როგორც ერთ-ერთი პასუხისმგებელი პირი აი ამ პრობლემაში და არა მარტო ამ პრობლემაში, უამრავ გამოუძიებელ საქმეში, მაგრამ პასუხად გითხრეს იმიტომ. ნუ ესე ვთვლით საჭიროდ და მორჩა. მადლობა თეა წულუკიანმა, რომელიც კვლავაც დარჩება ალბათ იუსტიციის მინისტრად, საერთოდ ვერ გაიაზრა რატო გავათავისუფლეთ შოთაძე და როგორ უნდა ვიფიქროთ ჩვენ რომ თეა წულუკიანი, რომელიც არჩევს ახალ პროკურორს, შეარჩევს რაიმე განსხვავებულ კანდიდატურას, თუ მან ის ვერ გაიაზრა რატო გავათავისუფლეს შოთაძე. ეს არის აქ მთავარი პრობლემა. მეორე რაღაც უნდა თქვა. შევხედოთ საპროკურორო საბჭოს შემადგენლობას. ეხლა მე ჩემი მტკივილი მტკივა და ეს მტკივილი სასამართლო არის. საპროკურორო საბჭოში არის
ორი მოსამართლე წარმოდგენილი. ესენი არიან ვასილ მშვენიერაძე და სერგო მეთოფიშვილი, ესენი არიან იუსტიციის საბჭოს წევრები, ესენი არიან მიხეილ ჩინჩალაძის კლანის უშუალო წევრები. სერგო მეთოფიშვილს ამასწინათ ქალბატონმა ნაზი ჯანაზაშვილმა ეთიკის ინსპექტორთან უჩივლა, იმიტომ რომ ის გამოირჩევა განსაკუთრებულად შეურაცხყოფელი გამოთქმებით და შეურაცხყოფის ნიაღვარით. ვასილ მშვენიერაძის ერთი ინიციატივაც არ აქვს ჩვენ ნანახის სასამართლოს მიმართებაში და ვინმე გითხრა რომ ამ მოცემულობების პირობებში ჩვენ ვიპოვით დიმიტრი გელოვანს. ეს ხო აბსურდია. მაშინ უნდა გჯეროდეს რომ არსებობს თოვლის ბაბუა. მე არ მჯერა რომ არსებობს თოვლის ბაბუა. გამოსავალი ამ შემთხვევაში თქვენთვისაც არის ის, რასაც არასამთავრობო სექტორი ამბობს, რომ პროცესი შეჩერდეს. ეს საერთოდ არ მიაჩნია რეალისტურ წინადადებად სახელმწიფო გუნდს. არასამთავრობო სექტორი ითხოვს, რომ საერთოდ ამ პროცესში ჩამოშორდეს იუსტიციის მინისტრი, ეს გასაგებია, რომ პროცესი შეჩერდეს და ახალი კონსტიტუციის ძალაში შესვლამდე საერთოდ ეს თემა მოდით ესეთი გადავიდეს პაუზის რეჟიმში. ამას მიემხრება გამოსავალიც ხო საპოვნელია პროცესი. რამდენი ხანია ჯერ კიდევ აი ხორავა საქმეს თავი რო დავანებოთ, დაისვა საკითხი და დასმული იყო საკითხი თეა წულუკიანის პასუხისგებლობისა, ჯერ მარტო პროკურატურას თავი რო დავანებოთ, ჯერ მხოლოდ სასამართლოში რავითარებაც შეიქმნა ამასთან დაკავშირებით. ჯერ მარტო ეს ეყოფა თეა წულუკიანს თავისი კომპეტენციის და იუსტიციის მინისტრობის მიღწევების შესაფასებლად. აქედან რო დავიწყოთ. ეხლა ეს პროცესი თავისთავად არ შეიძლება რომ მან სწორედ შედეგამდე მიგვიყვანოს, ანუ ვიცით რომ 2+2 4-ია და რატომ გვჯერა რომ არ იქნება 4. ეს სწორედ ეს შემადგენლობა, ეს მოცემულობა კარგ შედეგამდე არ მიგვიყვანს. ახლა მეორე საკითხია რა ეშველება ხორავას საქმეს. ხორავას საქმეში უკვე იმდენი სისტემური პრობლემა გამოვლინდა, უკვე იმდენი დანაშაული თუ იმდენი გადაცდომა თუ იმდენი მიუხედავობა გამოვლინდა, რომ ეს უკვე ცალკე საკითხია. ამას შეიძლება ვინც არიან მოადგილეები ხო არიან მოვალეობის შემსრულებლები, არიან მიხედონ იმათ. მიხედონ უშუალოდ იმ ადამიანებმა, ვისაც ექვემდებარება გამოძიება საქმეების და უშუალოდ ექვემდებარება, თან ეხა შესაძლოა ეს ყველაფერი, ხო? შავი საქმის კეთება. მე ვიფიქრებდი, რომ აი ესე შეცდომების გასწორების რეჟიმში ყოფნას, რომლის შედეგიც ჩვენ წინასწარ ვიცით, რომ არ იქნება სწორედ და მე გეტყვი წინასწარ შედეგი რაც იქნება გავიმეორებ რაც ბევრად უფრო გამოცდილმა თინა ხიდაშელმა თქვას რამდენიმე 60 თვეში მოხდება იგივე პროცესი რესტარტი გამოვა ხალხი ქუჩაში და შემდეგ პროკურორსაც გაუშვებს სახლში რა თუნდა ამას რა ძალიან დიდი პოლიტიკური გამოცდილება და უხუცესობა ამ საქმეში ანა თინას ქონდა რეპლიკა აი თქვენ რომ გისმენდათ გისმენთ თინა ხო ანაზე არა ამ კითხვასთან დაკავშირებით ანებს მივესალმები ჯერ პირველად ეხლა შევნიშნე და გავიაზრე უბრალოდ რომ სამივე ქალბატონი მაიას გარდა ჩემთან არიან ახლა სტუმრად ახალგაზრდა ერთ ასოციაციის ყოფილები აქ გამოსავალი ესეთია, ესე არ არის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ანა მართალია აბსოლუტურად ახლა სანამ ხელისუფლება სისტემურად ხელისუფლება არ შეიძლება, ანუ ახალი არჩევნები არ იქნება და საქართველოს ამორჩეველი ვერ მიხვდება, რომ ეს მუდმივად ვინც მოვიდა გაუმარჯოს რეჟიმში ყოფნა უბრალოდ უზარმაზარი უპასუხისგებლობა ამორჩევლის და თავადაც უნდა ისწავლოს პასუხისგებლობის აღება მე იმ ჩაგდებულ ხმაზე და ესე რაღაც რაგუშველებას სისტემით არ იცხოვროს მუდმივად. მანამდე არის ერთადერთი რამე, რაც ჯერჯერობით გამოჩნდა, რომ ნუ აი შეიძლება სიტყვა დაიცვას ხელისუფლებამ, რაც მოხდა საგამოძიებო კომისიასთან დაკავშირებით. არანაირი ვალდებულება კანონით ხელისუფლებას არ ჰქონდა, რომ საგამოძიებო კომისიაში უმრავლესობა ქონოდა ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას, ნუ ოპოზიციურ პარტიას ამ შემთხვევაში. ასეთ ვალდებულებას არ იცნობს კანონმდებლობა, თუმცა მათ ჯენტლმენურ შეთანხმებას მიაღწიეს და ეს შეთანხმება დაიცვეს. სისტემურად აი დაახლოებით ესე შეიძლება დავინახოთ ეხლა ჩვენ ეს პროცესი უნდა ჩაიშალოს რა თქმა უნდა, ანუ ამ წუთას სადაც ვართ, ეს ამ კანდიდატებიდან არც ერთი არ უნდა დამტკიცდეს, ეს სრულიად სამართლებრივი და ლეგიტიმური რამ არის, ვერ შეერჩევა კანდიდატი და ყველაფერი თავიდან დაიწყება და უნდა შედგეს აი ესეთივე ჯენტლმენური შეთანხმება, ვინაიდან პროკურორის არჩევას ახლა ჩვენ 2020 წლისთვის ვერ გადავდებთ, გასაგებია და ვიღაცა უნდა დაინიშნოს მანამდე, უნდა ძალიან მყარი კონკრეტული მოცემულობით და შინაარსით დატვირთული ტექსტი შეიქმნას, რომელზეც ხელს მოაწერს ყველა მხარე, გადაწყვეტილების ყველა მხარე და ამ პირობებს დაიცავს. და ის რომ მაინც და მაინც პოლიტიკოსი არ უნდა იყოს და ამის იქით ეს ჩამონათვალე არ მიდის ხოლმე, ეს უბრალოდ კრიტიკას ვერ უძლებს
მოგწოდებს, იმიტომ რომ მე გეტყვით პირდაპირ შალვა თადუმაძე თავის სიცოცხლეში არც ერთი დღე პოლიტიკოსი არ ყოფილა. არასოდეს. იყო არასამთავრობო სექტორში, შემდეგ უკვე როდესაც ბატონმა ივანიშვილმა გააკეთა პოლიტიკური განაცხადი, როგორც იურისტი, ადვოკატი, ისე მუშაობდა იქ შტაბში და მე დაიწყო როგორც ბიუროკრატმა ისე მუშაობა. ამიტომ ფორმალური კრიტერიუმით, ვერანაირი ფორმალური კრიტერიუმით მას დღეს ვერავინ დედამიწის ზურგზე ვერ მოედავება. ამიტომ ესე რაღაც მარტო აი ამაზე ჩაციკლა რომ არიქა პოლიტიკოსი არ უნდა იყოს და მე ამ დამსობის შალვა შავგულიძე პოლიტიკოსიც იყო, პარტიის წევრიც იყო, თავმჯდომარე მე მგონი საერთო პარტიის ხო თუ არ ვწდები დღეს ხო და ამასობაში პრინციპულად სხვადასხვა შეფასებაში თუ შევოთ ახლა მე და მაია დარწმუნებულია რომ სხვადასხვა გვარად შევაფასებთ ამ ორ კანდიდატს იმის მიუხედავად პარტიის ბილეთი ოდესმე ჯიბეში დებიათ თუ არ. ამიტომ აი ესეთი შეთანხმება უნდა შედგეს, სადაც ძალიან წვრილად კონკრეტულად გაიწერება ის პრინციპები, რომელიც არის აბსოლუტური არა, წითელი ხაზები, რომლის გადასვლაც საიდანაც არ შეიძლება, უნდა უზრუნველყოფილი იყოს ამ პროცესის მაღალი ნდობა, შესაბამისად ეს ბოიკოტები და პროტესტები, რომელსაც ჩვენ ვუყურებთ, დამოსკინოებითად არ ვამბობ, ძალიან კარგი იყო თავისთავად ის, რაც ჩემი აზრით, ის რაც არასამთავრობო სექტორმა გააკეთა, იმიტომ რომ ყველაზე ხმამაღლა აქ გაისმა და გამოჩნდა პროცესი როგორი არალეგიტიმურია, როდესაც ამაშიც კი არ გეთანამშრომლება შენ ორგანიზაციები, რომლებიც რა ვიცი 20 წელია ახალგაზრდების ასოციაცია უკვე 25 წელია მართლმსაჯულების სისტემის გამართვით არის დაკავებული და ამასობაში გუშინ რომ ლიცენზია მიიღო უნივერსიტეტი იმის წარდგენილ კანდიდატებზე შემოიფარგლა მთელი პროცესი, ეს აშიშვლებს რა თქმა უნდა ამყოფს. მოკლედ, ჩემი წარმოდგენით ამ ვითარებაში სანამ ქართული ოცნებას უმრავლესობა აქვს ისეთი როგორიც აქვს პარლამენტში, ანუ არავის მხარდაჭერა არ ჭირდება იდეაში თუ გადაწყვეტს დღესაც და ოქტომბერში, ვისაც გადაწყვეტს იმას აერჩევს. აი ესეთი ჯერპლანური შეთანხმება უნდა შედგეს, მათ უნდა პირობა დადონ, რომ ამ წესებს დაიცავენ და ამის შემდეგ შეიძლება უკვე ვილაპარაკოთ იმაზე, რომ პროცესი იქნება მაქსიმალური ჩართულობით საჯარო, აი საგამოძიებო კომისიის ხდომებს ხო უყურებთ ყველანი ერთად ტელევიზორში. აი ესე ყველამ ერთად ტელევიზორში უნდა უყუროთ ამ კანდიდატებთან გასაუბრებას, უნდა მოვისმინოთ მათი წარმოდგენები, შეხედულებები, აზრები რა არის მთავარი პროკურორის ნახევარი წამოვიდა. ვიღოთ ახლა გამახსენდა დღეს დავიკითხე ერთი ძალიან ცნობილი იურისტის, ხო გვარსახელს არ აქვს უშუალოდ, ძალიან ცნობილი მხცოვანი აქ ბრძენი და დიდი გამოცდილების იყო ნათქვამი და ერთ-ერთი ყველაზე ბრძენი და დიდი გამოცდილების ამ ქვეყანაში რაც შეიძლება წარმოიდგინო კომენტარი, სადაც ის ამბობს, რომ მთავარი პროკურორი ეს ლაპარაკებია, მე საერთოდ არ მისმის, იმიტომ რომ მთავარი პროკურორიო სახელმწიფოს ადვოკატიაო, ეს სწორია ეს წინადება, ოღონდ პრობლემა ამის მერე იწყება. ამის მერე ამბობს, რომ და აიო შესაბამისად იმ კონკრეტულ მომენტში სახელმწიფოს რა ინტერესებიც აქვს, ყველა სისხლის სამართლის საქმეზე, სწორედაც რომ ის ინტერესები უნდა დაიცვასო. ჩვენთან სამწუხაროდ მართლა ესე ესმით. არ მე ვიცნობ ადამიანებს, რომელთაც გულწრფელად ესე ესმის, რომ მართლმსაჯულებას კი არ ემსახურება პროკურორი, ხელისუფლებას უნდა ემსახურებოდეს. აი საბჭოთა ბოლშევიკური რაღაცა გაუგებარი წარმოდგენა უნდა გაქრეს და ამ პროცესმა, რაზეც მე ვსაუბრობ, აი ამ ტიპის ლეგიტიმაცია უნდა გააჩნდეს. მადლობა თინა, დაგიბრუნდებით და ნაცვლიშვილი შემოვიყვანოთ ამ დისკუსიაში. დიახ, დაგიბრუნდებით ხავტო მაია, ანას შემდეგ. ანა, ნახეთ რას ამბობს ხელისუფლება. ხელისუფლება ამბობს, რომ როდესაც მას ეუბნებიან, რომ გირგვლიანის და ხორავას საქმეებს შორის პარალელის გავლება შეიძლება და ერთი ტიპის სიმძიმის საქმეებია ხელისუფლების უშუალო ჩართულობით, აქ ხელისუფლება პასუხობს, რომ ნახეთ ჩვენ ნავდექით და გავათავისუფლეთ მთავარი პროკურორი და ჩვენ ამით უკვე განსხვავდებით წინა ხელისუფლებისგან. რა უნდა გააკეთოს მოქმედა ხელისუფლება იმისთვის, რომ მოახერხოს აი ამ განსხვავების ბოლომდე მიტანა, თუ კი ეს ჩაითვლება რაიმე განსხვავებად, რომ მართლაც და დაადასტუროს, რომ პროცესი მიდის წინ და არა უკან. მოგესალმებით ნინო, სახელების და გვარების შეცვლას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს და ეს ტოლობის ნიშანს თუ მსგავსებას მოქმედა წინა ხელისუფლებებს შორის განსაკუთრებით როცა მართლმსაჯულების სისტემაში არსებულ რეალურ და ძალიან მძიმე კრიზისს ეხება საქმე ვერ წაშლის. ანალოგიები ჩნდება, ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მძიმე რამ არის, რაც შეიძლება პოლიტიკურად წარმოიდგინოს ხელისუფლებამ, რომ დაემართება იმ ხელისუფლებამ, რომელიც სამართლიანობის აღდგენის და მართლმსაჯულების სისტემის გაჯანსაღების დევიზით მოვიდა და იმავე ხელისუფლებასთან ამ ხელისუფლებას დღეს საზოგადოებაში ჩნდება ყოველ შემთხვევაში განცდა, რომ ემსგავსება წინა ხელისუფლებას. ეს ძალიან მძიმე ამბავია პოლიტიკური თვალსაზრისით. კიდევ ერთხელ სახელების და გვარების შეცვლას არ აქვს მნიშვნელობა, თორე ჩვენ ახლა აქ ბევრჯერ გაიჟღერა 4-ჯერ შეიცვალა სახელი და გვარი, მაგრამ სისტემა არ შეცვლილა და არც შეიცვლება
მანამ სანამ არ მოხდება პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება და ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება შეიძლება მოხდეს ერთ დღეში. რა თქმა უნდა, სისტემის აშენება, უბრალოდ არსებული მანკიერი სისტემის დანგრევა და შემდეგ ახლის აშენება რთული და ხანგრძლივი პროცესია, ეს გვესმის ყველას, მაგრამ ერთ ღამეში შეიძლება მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება ხელისუფლების იმ ნაწილმა, რომელიც პასუხისმგებელია ამ გადაწყვეტილების მიღებაზე, რომ ჩვენ აღარ ვიქნებით ჩართული პროკურატურის კონტროლში. აღარ ვიქნებით ჩართული სასამართლოს ამბებში. აღარ შევეცდებით ამ ძალიან მნიშვნელოვანი და დამოუკიდებელი ინსტიტუტების გაკონტროლებას. თუ ეს გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, პირველი არაფერი ამ სისტემაში არსებითად არ შეიცვლება და დიახ, საზოგადოების პროტესტი ალბათ მხოლოდ გაიზრდება და გაღრმავდება, იმიტომ რომ ადამიანებს შეუძლიათ მოითმინონ სხვათა შორის მძიმე სოციალური მდგომარეობა, იმიტომ რომ ამის მაგალითია საქართველოს დამოუკიდებლობის ბოლო 25 წელი, მაგრამ ისინი ვერ ითმენენ უსამართლობას. ამას ჩვენ ისტორია აჩვენებს. თუ შეხედავენ პასუხისმგებელი პირები ბოლო 25 წლის ისტორიას. აი თქვენ პრეზიდენტის ადმინისტრაციას წარმოადგენთ, ანა, ჩვენ ეთერში ყავდა ერთ-ერთ გადაცემაში გიორგი მარგველაშვილი, სადაც მან ძალიან ღიად თქვა, რომ თეატროლოგიანი წასასვლელია. პრეზიდენტი არ აკეთებს ხოლმე ხშირად ასეთ პირდაპირ მინიშნებებს ან განცხადებებს, თუმცა ხელისუფლება არ ჩქარობს, ხო, ამ პროცესში. ეს ერთი შეგვიძლია ვთქვა. თუმცა არც ის უთქვავს, რომ წულგენი დარჩება პოზიციაზე. როგორ ფიქრობთ, ეს პაუზა დროის გაწელვას ემსახურება და შემდეგ გადაწყვეტილების მიღების პროცესს ემსახურება წულგენის სასარგებლოდ, თუ ეს გადაწყვეტილება პრინციპში უკვე მიღებულია ბახტაძის დანიშვნით და ახალი გუნდის რაღაცნაირად მონახაზის გამოკვეთით? ნინო, რა თქმა უნდა, შეიძლება ვიმსჯელოთ ამ საკითხებზე, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ დიდ სურათს უნდა შევხედოთ ალბათ, აქ ითქვა კიდეც, რომ როდესაც ადამიანებს უშვებენ და ახლებს ნიშნავენ, თუ არ მოხდა მკაფიოდ, მათ შორის ამ ადამიანებისთვის, ისევე როგორც უპირველეს ყოვლისა ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის, ახსნა, რატომ ვუშვებთ ვიღაცებს სახლში და რატომ მოყავს ახალი ადამიანები და რა მოლოდინები გვაქვს ამ ახალი ადამიანებისგან და რა ამოცანებს უსახავთ მათ, რაზე არიან ისინი პასუხისმგებლები. მაშინ ეს ტაიმაუტია თუ საზოგადოების ნერვების გამოც და არ ვიცი, ეს თვითონ ეს არ არის კითხვა, რომელზეც ჩვენ უნდა გავცეთ პასუხი, ალბათ მე ესე ვხედავ ამ ამბავს. ეს პასუხები პრემიერმა უნდა გასცეს საზოგადოებას, სხვათა შორის ძალიან სამწუხარო ამბავი იყო ის, რომ მის არც ერთ გამოსვლაში, განსაკუთრებით საპროგრამო გამოსვლაში, მნიშვნელოვანი კი არა, არანაირი აქცენტი არ გაკეთებულა მართლმსაჯულების სისტემაზე. მაშინ, როდესაც ჩვენ თავს თუ არ მოვიტყუებთ და თვალებს თუ არ დავიბრმავებთ, ძალიან ნათელი იყო ის სურათი, რომელიც ამ ქვეყნის თავარ ქუჩაზე გამოჩნდა, ხო, რომ ათასობით ადამიანი შეიკრიბა სწორედ იმიტომ, რომ ისინი აპროტესტებდნენ მართლმსაჯულების სისტემის არარსებობას. მანკიერებას კი არა, არარსებობას, იმიტომ რომ ის, რასაც აჩვენებს სარალიზის საქმე და გავიმეორებ, რაც არაერთხელ თქვი, სარალიზის საქმის მიღმა ჩვენ დანამდვილებით უკვე ამას ეს გამოიტანა კომისიაზე მიმდინარე დისკუსიებმა, ხო? ჩვენ დანამდვილებით უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რა ხდება სხვა ასობით საქმეში, სადაც დაზარალებული სრულიად მარტო არ აქვს არც ამხელა ემოციური სიძლიერე, როგორც აღმოაჩნდა ბატონ ზაზას არალიძეს, არც ამხელა საზოგადოებრივი მხარდაჭერა და მე არ მინდა ისე იყოს გაგებული თითქოს ამაში დაზარალებულებს ვადანაშაულებ, არავის და არამც. ანუ ეს ადამიანები მარტო არიან, დაკეტილ კარს ურტყამენ თავს. როგორც საშინელი კადრები ნახეთ ალბათ ბატონი ზაზასი და არავინ არ თulis ვალდებულად რომ მათ გასცეს პასუხი არც მათ კონკრეტულ საქმეებში და არც იმასთან დაკავშირებით რაიმე სისტემური ცვლილება იქნება თუ არა. ნინო, ჩვენ დანამდვილებით ვიცოდით, რომ ის რაც დაემართა შოთაძეს და დაემართა სისტემას, ესე მოხდებოდა. ეხლა სრულ ძალიან მოკლედ რო გავიხსენოთ, როგორ მოხდა შოთაძის დანიშვნა. ვითომ სისტემა წინ წავიდა და კანონი შეიცვალა და უკეთესი გახდა ფურცელზე, თუმცა ეს სისტემაც გააკრიტიკა ვენეციის კომისიამ, სხვა შორის კაბატონი სოფო არასწორ ინფორმაციას ავრცელებდა თქვენი ეთერის მეშვეობით, რომ ვენეციის კომისიამ მოიწონა ეს სისტემაო, მან ვენეციის კომისიამ თქვა, რომ შერჩევის არსებული სისტემა ვერ უზრუნველყოფს დეპოლიტიზირებას, რაც არის მთავარი გამოწვევა, მაგრამ კანონი რო იცვლებოდა, სანამ ახალი კანონი ამოქმედებოდა და ეს პროცედურა თეატრივით დაიდგმებოდა ჩვენს თვალწინ, უკვე ვიცოდით ვინ იქნებოდა ახალი მთავარი, რომ პროკურორად შერჩეული იყო შოთაძე. ეხლა იგივე თეატრის განმეორება იქნება ძალიან მძიმე ამბავი ხელისუფლებისთვის, მაგრამ
თავარი კიდე არის ეს ქვეყანა და ისეთ რა არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, რაც დაემართა ნაციონალურ მოძრაობას და თუ რაიმე რესურსი კეთილგონიერების და წინდახედულების აქვს ქართულ ოცნებას, ეს მაგალითი უნდა ისწავლოს. ჩვენ დღეს ვხედავთ და რატო არის მნიშვნელოვანი და რატო არის თვითონ მოქმედი პოლიტიკური ძალისთვის მომგებიანი. ყოველგვარ სხვა სახელმწიფოებრივ აზროვნებას რო თავი დავანებოთ, პოლიტიკურ ძალას ჭირდება შექმნას და მის შემდეგ დატოვოს დამოუკიდებელი ინსტიტუციები, როგორც არის პროკურატურა და სასამართლო, იმიტომ რომ ის რომ მე ოპოზიციაში გადავა და დემოკრატია ამას გარდაულად მოიაზრებს, მას დაჭირდება მე რომ არ იყოს პოლიტიკური დევნის ობიექტი და ამის თავარი გარანტი უნდა იყოს პროკურატურა და სასამართლო. და ვიდრე დაგამშვიდობებით ორ ანა დოლიძესაც მინდა ვკითხო, აი ანა თქვენთვის გავიგეთ რომ მძიმე საყურებელია ეს საგამოძიებო კომისიის ხდომა. იქ მოსმენილი პასუხებიც ძალიან გაუგებარია, ურთიერთგამომრიცხავია, მაგრამ აი იურისტის თვალთახედვით რა სიმპტომატიკის სამსახველია ის, თუ შეგიძლიათ უფრო ზუსტად გითხრათ? ეს სხვათა შორის აი ამ ხორავა საქმემ გამოავლინა ის რაც მე როდესაც თავიდანვე ვთქვი რომ 2012-ში უნდა გაკეთებულიყო სიმართლის პროცესი, ეს მე ვიცოდი, უბრალოდ ამას არ დამეთახვა მაშინ ქართული ოცნება და უერჩივნათ რა თქმა უნდა რომ გაეკეთებინათ ესე როცა უნდათ წამოაძახებენ ევროპულ საქართველოს რომ თქვენ დროს აი რა ხდებოდა, თქვენ ხართ ყოფილი ნაცები თუ გადაკეთებული ნაცები და როცა უნდათ ნაციონალურ მოძრაობასთან ჭიდროთ აფირირებულ ადამიანებს, მაგალითად ზარდიაშვილს აწერინებენ სასამართლო რეფორმის კანონპროექტებს. ალბათ ეს იყო საჭირო. ნახეთ საგამოძიებო რა ვნახეთ ხორავას საქმის შემდეგ. საიდან მოვიდა მირზა სუბელიანი? მირზა სუბელიანი იყო ერთ-ერთი პოლიტპატიმრის საქმის პროკურორი. საიდან მოვიდა ირაკლი შოთაძე? აი სია ხო არის პოლიტპატიმრების, გახსოვთ პარლამენტმა რო პოლიტპატიმრად აღიარა ოფიციალურად. მირზა სუბელიანი ჰაერიდან არ მოვიდა. მირზა სუბელიანი იყო ჩვეულებრივი შემადგენელი ნაწილი იმ პროკურატურისა, რომელიც პოლიტიკურად ასამართლებდა ადამიანებს. ირაკლი შოთაძეც იყო, სახელების ზეპირად არ მახსოვს, ბევრი ხალხია იმ სიაში. იყო ერთ-ერთი პოლიტპატიმრის პროკურორი. ეს ხალხი ეხლა არ გაჩნდა ადამიანებად, რომლებიც ვერ უწევენ წინააღმდეგობას და ვერ არიან მედეგები პოლიტიკური დევნის მიმართ. ეხლა კი არ შეიქმნა ეს პრობლემა. ეს პრობლემა არის მაგ შენობაში. ანა, ნახეთ რა თქვა სხვა სისტემის წარმომადგენელზე, მაგალითად მურუსიძეზე ბიზნესში მსხვერპლიაო სისტემის მსხვერპლი იყო. შესაბამისად ამიტომ ჩვენ დღეს ვხედავთ ნამდვილად, მაგრამ ნახეთ რა შეიძლება მურუსიძე შეიძლება იყოს მსხვერპლი და ზარდიაშვილი არის რა ქვია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი და სასამართლო რეფორმის მესამე ტალღის ერთ-ერთი თანაავტორი. მისი ხელმოწერა არის იმ ცვლილებებზე თავმჯდომარის რომელიც ეხება და მაშინ როცა საჭიროა შეიძლება წამოვაძახოთ ელენე ხოშტარიას რომ შენ სად იყავი რას აკეთებდი საგამოძიებო კომისიის დროს. სინამდვილეში ჩვენ მემკვიდრეობად მივიღეთ სერიოზული პრობლემა, სახე წაშლილი სახელმწიფო ინსტიტუტები და აქ არის იგულისხმება პროკურატურაც და სასამართლოც და იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული რომ ესენი თუ ჩვენ მოგვემსახურებენ მათ დავარქვეთ მსხვერპლებს მურუსიძე მეთოფიშვილი ყველა ვინც ამ სისტემას ახლა დღეს მართავს ესენი არიან მსხვერპლები მიუხედავად იმისა რომ ათასობით ადამიანი ყავთ გაშვებული დაუმსახურებლად ციხეში იგივენაირად მირზა სუბელიანს ირაკლი შოთაძეს და ყველა იმ პროკურორს რომელიც იმ სიაში მყავს მე თვითონ ამათაც დავარქვევთ მსხვერპლებს და კარგ ბიჭებს არაუშავს და დავაწინაურებთ მაგრამ იცით რა ხდება ეს ხალხი არსად არ მიდის. აი, ხორავას საქმეზე გამოვლინდა მირზა სუბელიანი და გამოვლინდა ირაკლი შოთაძე. ანუ სისტემურად უნდა ამ თემებს მიდგომა. მე არ ამგონია რომ ჩვენ დავამთავრეთ ამ საკითხებთან გამკლავება, შეხვდება წინ მანამ სანამ ოცნება დააპირებს რომ საქმე კი არ გააკეთოს. როდესაც ვინმე დააპირებს საქმის კეთებას, მოbrunდეს და იარლიყე მიაკეროს იმას ვიღაცის და რაღაცა აფილირების. სინამდვილეში ოცნების წინაშე არის ბევრი სერიოზული გამოწვევა. მათ შორის მართლმსაჯულებაში, სასამართლო ხელისუფლებაში, ამ ხელისუფლებას დაწერილი აქვს ორიანი ამერიკის შეერთებული შტატები ღია განცხადებას რო გაგიკეთებს, რომ ქენით რამე თორე ცუდად არის თქვენი საქმეო, პერეფრას ვაკეთებ. მეტი განცხადება რა აღინდა და ამ პროცესში ხო გვიტრიალდებიან ჩვენ და გვეუბნებიან, რომ თქვენ ხართ კრიტიკოსები, თქვენ ხართ მიკერძოებულები. საქმეს უნდა მიხედონ. სანამ დროა 2 წელი დარჩა ამ ხელისუფლებას იმისთვის, რომ დაგვანახოს, რომ სამართლიანობის აღდგენა კი არა. სამართლიანობის აღდგენის ნიშნულები მაინც არის მომხდარი ჩვენ. ანა დოლიძეს, ანა ნაცვლიშვილს, მაია მწარიაშვილს ქონდა პროცესში რამდენიმე კომენტარი, როგორც მივხვდი და გისმენთ.
ქავდო მაია. პროკურორის შერჩევის პროცესთან დაკავშირებით ვთქვათ დამატებითი არგუმენტი იმისთვის, რომ პროცესი არანორმალურ ვითარებაში მიდისო და შესაბამისად ფიქციაა. ამის სასარგებლოდ მეტყველებს ის არგუმენტი, რომ კანონით ჩვენ გვაქვს როგორ თავარი პროკურორის გადადგომიდან დაუყოვნებლივ იუსტიციის მინისტრი იწყებს კონსულტაციებს ერთი თვის განმავლობაში სამეცნიერო წრეებთან, დაწესებულებთან და ასე. შეგულებაშია სხვა შორის. ჩვენ ოფიციალური ვერსიით ვიცით, რომ იუსტიციის მინისტრი როგორც მინიმუმ აქ არ არის, შეგულებაშია. ანუ აბა ვინ აწარმოებს ამ კონსულტაციებს შერჩევის თვალსაზრისით? ანუ ეს პროცესი ვის მიყავდა და როგორ ვინედან 9-მდე ამ ერთი თვის განმავლობაში უნდა ეწარმოებინა კანონით. დასრულდა ეს ვადა რა ვადაშიც მას უნდა ეწარმოებინა. ამის შემდეგაც ხომ არის? ამის შემდეგ უკვე შერჩეული უნდა წარადგინოს. ანუ ეს პროცესი თუ მას არ უწარმოებია ან თუ ეს მანაწარმოა, მე წარდგენა სხვამ უნდა აწარმოოს თუ ანუ ეს ერთი იუსტიციის მინისტრის პასუხისმგებლობაა მთელი პროცესი, რომ წარმოვიდგინოთ, მან უნდა აწარმოოს ეს მთელი ისინი დისკუსიები, შერჩევა, შეხვედრები, სამეცნიერო კანონში ასე წერია ყოველ შემთხვევაში. მე აქედან შერჩეული უნდა წარადგინოს და ახლა მინისტრი თუ არ აყავს და არც ვიცით ხვალ ვინ იქნება. პირველ ადგილებს არ აყავს, თქვათ ვინმე რო თქვას რომ ამ დროს ისასრულებს. ან ეს ვინ აწარმოა, ან ხვალ ვინ უნდა წარადგინოს, ანუ ეს სია რაღაცა დამოუკიდებლად მუშაობს და ანუ ეს პრობლემაც აქვს ამ პროცესში, ანუ იკვეთება რამდენიმე ხარვეზე. თინა, ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს და შემდეგ გვაქვს საშუალება რომ კიდევ ხო, ეს თემა დავასრულოთ, მაგრამ სულ არ სამთავროებმა თქვენს თქვით. გადადებაზე როდესაც საუბრობენ და კანონის ცვლილებას და კონსტიტუციას სინამდვილეში კონსტიტუციაში კი არ წერია არაფერი რომ რამე ახალი სისტემა უნდა შეიქმნას სავალდებულოდ და რაღაც აუცილებლად უნდა მოხდეს განსხვავებული, მაგრამ კონსტიტუციამ გააჩინა შანსი. ეხლა როცა ასეთ დღეში ხარ, თავი პროკურორის ქუჩა გითავისუფლებს, მე ვფიქრობ ეს შანსი უნდა გამოიყენო. ეს არის ზუსტად სადაც ჩვენ ყველაზე კარგად დავინახეთ, რომ რეალურად ვერ მიხვდნენ რა დაემართათ. თორე სხვა შემთხვევაში ეხლა უნდა მიმდინარეობდეს კონსულტაციები, იმაზე კი არა, თავი პროკურორობის კანდიდატი ვინ უნდა იყოს, არამედ გამალებული კონსულტაციები უნდა მიმდინარეობდეს, აი ამ ადამიანს უნდა ეხვეწებოდნენ, ევედრებოდნენ, რომ მაგიდასთან დაждდნენ მოლაპარაკების, რომ ისეთი სისტემა გამართონ, რომელიც შეუძლებელს გახდეს სხვა შოთაძეს და პაცხალს. აი გამიჩნდა, რამდენად გამოიყენა ეს შანსი ოპოზიცია. ხო, არ ვიცი, ოპოზიცია ბევრნაირი ყავს ჩვენ ქვეყანაში. სასარგებლოდ რამდენად გამოიყენა საზოგადოებრივად ამაზეა საუბარი. პროცესი არ გულისხმობ ქუჩის აქციას, არ გულისხმობ პროკურორის შერჩევის პროცესს. მესმის, მე უბრალოდ იმის გვამიდა რომ ოპოზიციიდანაც სხვადასხვა პოზიციები იყო და ზოგი შეგვიძლია ვთქვათ რომ ცდელობა მაინც იყო რომ საზოგადოების სასარგებლო ყოფილიყო პროცესი და ზოგის მხრიდან ცდელობაც არ ყოფილა. ამის თქმა მინდა რომ თქვი რომ სხვადასხვანაირი ოპოზიცია ყავს მე. იმიტომ რომ თავისთავად მე ვფიქრობ რომ გაცილებით უფრო ჭკვიანური იქნებოდა რომ აი ამ პროტესტს რომელიც იყო საზოგადოების მხრიდან, საზოგადოებრივი ორგანიზაციების მხრიდან ამ შემთხვევაში შეერთებოდა ყველანაირი ოპოზიცია ქვეყანაში და მათაც არ წარედგინათ კანდიდატები. იმიტომ რომ ჯერ ერთი მათ კანდიდატს შანსი არ აქვს, სპორტი ხო არ არის, ეს ოლიმპიადა ხო არ არის, რომ მონაწილეობის პრინციპით ვიყოთ. როდესაც წინასწარ ვიცით რომ შანსი არ აქვს, თან კვალიფიციურ კანდიდატს მინიმუმ ესეთ მდგომარეობაში რატო აყენებ. მაგრამ ამას გარდა მე ვფიქრობ რომ თავარი შეცდომა ის იყო რომ თუ მაინც და მაინც პროცესი იწყებოდა, აი მაიამ რაც თქვა ეხლა, რომ იუსტიციის მინისტრი რომ უნდა ატარებდეს იმ საჯარო პროცესს, დისკუსიებს და ასე შემდეგ, პარლამენტის წევრს უფლება აქვს, კანონში უწერია, როცა უნდა, აი ადგება მანქანაში დაждდება და სადაც უნდა საჯარო დაწესებულებაში შევა და დაესწრება პროცესი. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო შანსი, რომელიც შეეძლო რომ ოპოზიციას პარლამენტში მყოფ ოპოზიციას გამოიყენებდა და უბრალოდ მოეთხოვა იუსტიციის სამინისტროში ყველა იმ შეხვედრაზე დასწრება, რომელიც თავარი პროკურორის კანდიდატობის კონსულტაციებს ემსახურებოდა და მე ვნახავდით სინამდვილეში რა ხდებოდა, ანუ იმას რომ არაფერი არ ხდებოდა. ან მინიმუმ იძულებულს გახდიდნენ იუსტიციის სამინისტროს რომ საჯარო ყოფილიყო ეს კონსულტაციები. მადლობა რეკლამის როგორც დაბრუნდებით იგივე შემადგენლობით დროებით. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, ჩვენთან სტუმრად არიან თინა ხიდაშელი, მაია მწარიაშვილი, ქაბატონოს 2 წუთით მინდა გთხოვოთ დაგველოდოთ, იმიტომ რომ ნათია კაციტაძეს მინდა მოусმინოთ კონსტიტუციის 52 მუხლის ხელმძღვანელს, ვინაიდან გამარჯობა ნათია, თქვენი ორგანიზაციაც არის წევრი იმ კი ბატონო, იმ განცხადების, რომელიც ითხოვს, რომ შეჩერდეს პროცესი. აი, როდესაც ცოტა ხნის წინ ამ გადაცემის დასაწყისში მე ვკითხე ოცნების წარმომადგენელს, რა სიტყოდა ამ თემაზე, მან გვიპასუხა, რომ
თქვენ არასდროს არ გამოგითქვამთ ამ ორგანიზაციებს პრეტენზია იმ პროცედურასთან დაკავშირებით, როდესაც ამ პროცედურას იღებდნენ და არც შემდეგ პროცესში არ მოусმენია განსაკუთრებული, თქვათ, შენიშვნები თქვენი მხრიდან. Ახლაც ვერ ისმენს გამოსავალზე საუბარს. რა პასუხი გექნებოდათ? მოგესალმებით ნინო, დიდი მადლობა მოწვევისთვის ამ შესაძლებლობისთვის. პირველ რიგში ალბათ ის უნდა ვთქვა, რომ ვერ დავეთანხმები ამ განცხადებას, რაც გაკეთდა არასამთავრობო ორგანიზაციების პოზიციასთან დაკავშირებით. ჩვენ ჯერ კიდევ მაშინ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ამ საკითხებზე მუშაობენ, მართლმსაჯულების საკითხებზე მუშაობენ წლებია, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც მიღებული იქნა კანონი და შეიქმნა საპროკურორო საბჭო, მაშინაც საუბრობდნენ იმ წესის ხარვეზიანობაზე, თუ როგორ ხდება მთავარი პროკურორის შერჩევა და ეს არ არის სიახლე, მე ვიტყოდი. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში სამწუხაროდ არასამთავრობო ორგანიზაციებს განცხადებების, ანუ რეალური გავლენის მოხდენა ამ პროცესში არ შეგვეძლო, თუმცა კრიტიკა იმ პროცედურებისადმი, რომელიც არსებობს მთავარი პროკურორის შერჩევასთან დაკავშირებით ყოველთვის გვქონდა და არაერთი განცხადება გაკეთებულა ამასთან დაკავშირებით და ერთ-ერთი მთავარი კრიტიკა სწორედ ის იყო, რაც დღეს უკვე არაერთხელ გაჟღერდა, ეს არის პოლიტიკური მონაწილეობა ხელისუფლების, ესე ვთქვათ, საპროკურორო საბჭოს მუშაობაში და მთავარი პროკურორის შერჩევა. პროცესის შეჩერება რა გარანტია იმის, რომ როდესაც განახლდება ეს თავისუფალი იქნება პოლიტიკური გავლენებისგან? ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ პროცესის შეჩერების მოთხოვნა. ჩვენ ვფიქრობთ და ჩვენი რეკომენდაციები მთავარი არის ის, რომ შეიცვალოს მთლიანად საპროკურორო საბჭოს არსებითად შეიცვალოს, ესე ვიტყოდი, საპროკურორო საბჭოს დაკომპლექტების წესი და ის პოლიტიკური მონაწილეობა, რაც დღეს არის ამ საპროკურორო საბჭოში, გათავისუფლდეს ამ მონაწილეობისგან, ეს იქნება იუსტიციის მინისტრის ჩამოშორება მთლიანად საპროკურორო საბჭოსგან, ისევე როგორც პარლამენტის წევრების მონაწილეობა უნდა გამოირიცხოს ამ საპროკურორო საბჭოდან და თუმცა ეს არის მინიმუმი, რაზეც ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია თანხმდება და ეს იყო სხვათა შორის რეკომენდაციები, როდესაც ეს კანონი თავდაპირველად მივიღეთ ვენეციის კომისიისგან და ასევე სხვა ორგანიზაციებისგან, საერთაშორისო ორგანიზაციებს უგულისხმობ, ვინც შეაფასა თავის დროზე ამ კანონის მიღება და საპროკურორო საბჭოს იმ მოდელის არსებობა, რომელიც დღეს გვაქვს. ამიტომ ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული წინადადებები, ეს არ არის პროცესის შეჩერება იყო და ეს განცხადების გავრცელება რამდენიმე დღის წინ გამოწვეული იყო იმითი, რომ ვფიქრობთ იმ ფონზე, როცა ეს კონსულტაციები მიმდინარეობს და დღეს იყო ბოლოვა და კანდიდატების წარდგენის, აუცილებელი იყო, რომ ეს განცხადება გაგოკეთებინა და ჩვენი დამოკიდებულება კიდევ ერთხელ გაგოჟღერებინა, მაგრამ ჩვენ ამავე დროს საქართველოს პარლამენტთან გვაქვს კომუნიკაცია და ვაპირებთ, რომ უკვე კონკრეტული წინადადებებით მივმართოთ საქართველოს პარლამენტს, თუ როგორ ხედავთ საკანონმდებლო ცვლილებებს, როგორ უნდა შეიცვალოს თვითონ ფორმირება საპროკურორო საბჭოში, არჩევის წესი როგორი უნდა იყოს მთავარი პროკურორის განსხვავებული ვიდრე არის ახლა. როგორ ფიქრობთ ამაზე ხელისუფლება თითოეული ცალკეული წევრები გასაგები არასაც ამბობენ, მაგრამ რაიმე ნიშანი, რაიმე რეაგირება ჰქონდათ, რომ ეს პროცესი შეიძლება გადაიდოს? ჩვენ ვფიქრობთ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ გარკვეული ცვლილებები მაინც უნდა მოხდეს ამ პროცესში ახალი კონსტიტუციის ჩანაწერის გათვალისწინებით. ვფიქრობთ, რომ ეხლა არის ძალიან სწორი დრო, რომ საქართველოს პარლამენტმა ამაზე მუშაობა დაიწყოს და ნუ რა თქმა უნდა ვერ ვიტყვით, რომ რაღაცა გარანტია არსებობს, რომ ამ ცვლილებებს აუცილებლად მიიღებენ, მაგრამ თუ კი ჩვენ დღეს შევარჩევთ მთავარ პროკურორს იმ ძალიან ხარვეზიანი და არასწორი წესით და ფაქტი არის და უკვე გვაქვს გამოცდილება იმისი, რომ ეს პროცესი როგორ წარიმართა წინა შემთხვევებში და წინა მთავარი პროკურორების შერჩევის შემთხვევაში, ამიტომ ეს არ იქნება ამ შემთხვევაში წარმატებული პროცესი, ამიტომ თუ გვინდა რომ რაღაცა შევცვალოთ, გამოვასწოროთ, ეხლა აქვს შანსი საქართველოს პარლამენტთან ასე ვთქვათ მართლ გუნდს ამის გამოსასწორებლად, ამიტომ ეს შანსი ხელიდან არ უნდა გავუშვათ. სხვა შემთხვევაში ჩვენ გვექნება ისევ გვეყოლება შერჩეული პროკურორი 6 წლის ვადით და შეიძლება შემდგომ თუ კი უკვე დაგვიანებული იქნება თუ კი რაიმე ცვლილებებზე და მათ შორის ახალ კონსტიტუციასთან შესაბამისობაში მოყვანაზე ვიფიქრებთ. პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს ახლა თინას კონდეს რეპლიკა, რომ კიდევ გამოცვლით მე რატომ? რატომ გამოცვლით მე კიდე 3 წელი კანონს შევცვლით და მე პროკურორსაც შევცვლით, ეგ ხო არ არის პრობლემა. მადლობა ნათია, დიახ. ერთ წინადებას დავამატებ.
აბსოლუტურად სიტყვას სწორად ვეთანხმები ყველაფერში რაც ნათია ამბობდა. უბრალოდ ისე არ უნდა მოხდეს ეს პროცესი გადავიტანოთ მთლიანად წესების და პროცედურების ჭრილში. რომ აი კანონში რომ ყველაფერი კარგად გქონდეს, მაგალითად პარლამენტის წევრები რომ არ იყვნენ, რომ არ იყოს იუსტიციის მინისტრი ამ პროცესის თანამონაწილე, მაშინ ყველაფერი კარგად იქნებოდა. არ უნდა აუცდეთ წეღან ითქვა აქ რომ პოლიტიკური ითქვა რომ ზევიდან დავხედოთ ამ სურათსო და ნამდვილად ზევიდან უნდა დავხედოთ ამ სურათს, იმიტომ რომ არ უნდა დაგვავიწყდეს რომ მაგალითად შალვა თადუმაძის კანდიდატურა არ წარუდგენია არც საქართველოს პარლამენტის რომელიმე ფრაქციას, არც იუსტიციის სამინისტრო და არც ვინმეს, არამედ წარადგინა უნივერსიტეტმა. ეხლა რა კანონი უნდა მივიღოთ ისეთი, რომელშიც მაგალითად უნივერსიტეტის იურიდიულ საზოგადოებას აეკრძალება ამ პროცესში მონაწილეობა. ესეთ კანონს ხო ვერ მივიღებთ, გამორიცხულია. ამიტომ თავისთავად კიდევ ერთხელ ვამბობ, აბსოლუტურად არ ვაყენებ ეჭქვეს პროცედურა წესების გამართულობას, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და საერთოდ კანონის უზენაესობა თუ არ არის ქვეყანაში და კანონით თუ არ არის დადგენილი ყველა თამაშის წესი, მე იწყება ხოლმე ზუსტად აი ეს თავხედობის ხარისხების სხვადასხვაობა იმის მიხედვით, როგორი მარიფათიანია ესა თუ ის თანამდებობის პირი, მაგრამ ერთი მნიშვნელოვნად უნდა ვთქვათ, როგორი კანონიც არ უნდა იყოს, როდესაც სისტემა მანკიერდება, მერე უკვე როგორი წესი და პროცედურაც არ უნდა გქონდეს, ეს მანკიერი სისტემა წარმოშობს მუდმივად ფარცხალაძეს. მოდით რომ ეს უნდა გვახსოვდეს. აქ არის ივანიშვილი გადაწყვეტილების მიღება, აქაც ივანიშვილი როგორც პარტიის მე ხო არ მithქვამს გვარი, როდესაც ადამიანი მანკიერდება მეთქი. აქ ივანიშვილში აღარ არის პრობლემა. მეც არ მიგულისხმია ამ შემთხვევაში არ მიხსენებია, როდესაც პოლიტიკურ ნებაზე ვსაუბრობ, ჩვენ ვიცით ისინებით. ხო, მარტო ამას ამბობ სწორედ რომ პოლიტიკური ნება უკვე აღარ არის ერთადერთი. მეც მაგას ვამბობ. პოლიტიკურ ნებას არ ვამბობ. მე ვამბობ რომ სისტემა უკვე მანკიერი, სისტემა არ დაუშვებს ვინმე განსხვავებულს გარდა ფარცხალაძისნაირისა. ეს უკვე აღარ არის მარტო აი გახსოვთ ადრეც იყო ხოლმე სულ ეს ლაპარაკები რომ ეხლა მიშამ რომ მოინდომოს. კი, გასაგებია თუ ასეთი ნება აღმოაჩნდა პოლიტიკურ ლიდერს, ბუნებრივია ის ძალიან მარტივად მოაგვარებს ამ პრობლემას, მაგრამ თუ ეს არ არის ამ მასშტაბის ნება, რომ ეხლა ყველას თავები დააყრევინოს პირობითად რომ თქვა ხო, მაშინ სისტემა შეჭამს ამ ვითარებას მაინც. ამის თქმა მინდა მე რომ ჩვენ გვაქვს გაცილებით უფრო დიდი პრობლემა, ვიდრე თეატრულუკიანი და იუსტიციის მინისტრის მონაწილეობა. თეატრულუკიანი გვარდა სახელით არ გულისხმობ, იუსტიციის მინისტრის მონაწილეობა ამ თუ იმ პროცესში. ჩვენ დღეს შევედით მდგომარეობაში ზუსტად ისე, როგორც სანდრო გირგვლიანის მკვლელობის დროს, ამდენიც არ უნდა იძახონ ხა ტოლობის ნიშანი არ დაშვტო, განსაკუთრებით ერთი რეკომენდაცია მაქვს უმრავლესობასთან ზარდიაშვილს ათქმევინონ ხოლმე, ეგ ამბავი გამეტებით რო გცემდა სასამართლოს ეზოში სწორედ სანდრო გირგვლიანის საქმეებზე ხოლმე ის კაცი გვერდში უზით და აქეთ ვიღაცას ჭკუას არიგებენ ამ თემას. ზუსტად ისე როგორც მაშინ უკვე სისტემამ დაიწყო მთელი ამ პროცესის შეჭმა და სახელმწიფოს შეჭმა შემდეგ უკვე შესაბამისად და ნუ დროზე მოგვისწრო მე უკვე 2012 წლის არჩევნებმა. იმედი მაქვს რომ იგივე მდგომარეობაში არ მივალთ 2020 წლის არჩევნებზე, როდესაც აი თლიანად დანგრეულ, გაცამტვერებულ არარსებულ სახელმწიფოს ჩაიბარებს შემდეგი ხელისუფლება, რომელსაც სევნოლიდან დაუწყებს ყოველთვის შენობა. აქ მაიასთან მექნებოდა კითხვა სისტემას გაჯანსაღების რამდენად რეალისტური პერსპექტივა აქვს. ჩვენ საუბრობთ სულ რომ იქ საქმის პროკურორი შოთაძე იყო, ამ საქმის პროკურორი კიდევ როგორია მკაცრავად ხაკაძე, არა მეშლება მგონი ხაკაძე. დიახ, რომელიც ახლა დაკითხვებზე გამოკითხვაზე დადის საგამოძიებო კომისიის. აი ასეთი კადრების ადგილზე დატოვების შემთხვევაში რამდენად აქვს თვითონ სისტემას გაჯანსაღების პერსპექტივა და აქ კიდევ მეორე პრობლემა დგება ყველა სახლში ხო ვერ გაუშვებ, ესეც რამდენად სამართლიანია და რამდენად შეიძლება სისტემის ნამდვილ მსხვერპლებად დაიყონ იქ მომუშავენი და თქვათ მორალური სუმცირე გადაცდომების ავტორებად. ხო, ეხლა პროკურატურის მთლიანად რეფორმირებას რაც შეეხება და მე როგორ ვხედავ და იქ მართლა ეხლა მხოლოდ პერსონალიებზე არ არის თემა, ამაზე დიდი ხანი შემიძლია საუბარი და ალბათ ამ ეთერის ფორმატი არ ეყოფა. ანუ რა ტიპის რაღაცები უნდა გასწორდეს. ეს არის კომპლექსი, ანუ ხედვა მთლიანად როგორ ხედავ და ვთქვათ ეხლა წეღან თინა რო საუბრობ და საერთოდ პროკურატურა რა გონია რა. პროკურატურა არ არის ის სახელმწიფოს ადვოკატი, აღარ არის. აბსოლუტურად სხვა რამეა ეს პროკურატურა, ყოველ შემთხვევაში ჩვენ როგორც გვაქვს კანონით და როგორც ევროპულ სახელმწიფოებს როგორც აქვთ, ის პროკურატურა სხვა პროკურატურაა, ჯერ ეს უნდა გავიგოთ და მე ისე უნდა ავაგოთ სტრუქტურა, იერარქია, დანიშნვა განთავისუფლება, დაწინაურება, ვის რატომ ნიშნავთ, ვის რატომ განთავისუფლებთ, ეს ყველაფერი ძალიან გამჭვირვალე უნდა იყოს. მაგრამ ეს სხვა ამბებია, არა მარტო დანიშნვა განთავისუფლება და ეხლა სისტემა შეჭამს, რომ ამის კარგი მაგალითია, მაგალითად სასამართლოში რაც დაგვემართა რა, რომ არა აი მხოლოდ
ბუკვა ედურად კანონის ასე დაწერა ან ისე გადავა ჩვენ პრინციპში იმ სასამართლო კორპუსს ჩვენ პირობითად მაშინვე ხომ ვუთხარით რომ ანუ თქვენ თვითონვე აირჩიეთ ანუ ეს იუსტიციის საბჭოს წევრები თქვენ თვითონვე მართეთ თავი ანუ თუ ცუდი სისტემა ცუდი ირჩევს ცუდს ხომ და მე პრეტენზიები გქონდა ეს იუსტიციის საბჭო ანუ პრინციპში სისტემა არ შეგვიცვლია და ჩვენ მათ ვუთხარით შენ თვითონვე აირჩიე შენი თვითმმართველობის ორგანო და ჩაიკეტე სისტემაში და ხომ მივიღეთ ჩაკეტილი სისტემა სასამართლოში ძალიან ჩემი თვალსაჩინო ძალიან მძიმე მდგომარეობაა აი ეხლა პროკურატურას აქვს შანსი კიდევ გადარჩენის მე თუ მკითხავთ ანუ ამ სტრუქტურის სწორად ამ უწყების სწორად დანახვის, სწორად აჯების, სწორად პოზიციონირების, საერთოდ სწორად გაჯების პროკურატურა რა არის. ვიღაცამ უნდა დაინახოს და ვინ არის ეს ადამიანი, ვინც ამას დაინახავს. საქმეც ამაშია, ნინო, ჩვენთან ხშირად ეს როგორ წარმოუდგენიათ, იცით, აი ისევ ფარცხალაძეს მიუბრუნდები ეს ანასუ. მე მახსოვს მაშინდელი იუსტიციის ministris განცხადება, რომ ჩემი და ფარცხალაძის ხედვები პროკურატურის განვითარებასთან დაკავშირებით ემთხვევა ერთმანეთსო და მას მერე უმარს ეს კითხვა აი სად შეიძლება აი რომ ემთხვეოდეს ხედვასთან დაკავშირებით აი ძალიან უცნაურია და თან ეს არ შეიძლება ეს არ არის ნორმალური სისტემის პირველ პირს რო დანიშნავ და მეორე დღეს რო კითხავ როგორი გინდა იყოს ახლა ეს უწყება შენ თვითონ თქვიო რა და ერთი კვირით ადრე თვითონაც არ იცოდა რომ იმ უწყების პირველი პირი იქნებოდა და ნაფიქრიც არ ექნებოდა ანუ ეს არის ის არანორმალური ვითარება რაზეც ჩვენ სულ დავდივართ მე ეს მოვა და თავისი გუნდით უნდა მოვიდეს რომ გვეუბნებიან ვითომ ფეხბურთის გუნდი იყოს ესა ეს ვითომ ბავშვობის მეგობრები რომ იყვნენ ჯერ ითიდან ფიქრობდნენ და მე ერთად რომ მოვი ანუ სრულიად მახინჯი წარმოდგენაა სახელმწიფოს ფუნქციონირებაზე საჯარო ინტერესის საერთოდ არასწორი გაჯება და ის ადამიანი თუნდაც რომელიც არ ყოფილა საჯარო მოხელე საერთოდ სახელმწიფო რა არის არ იცის გუშინ დანიშნეს თანამდებობაზე და დღეს ჭკვიანური სახით გიყვება როგორ უნდა ფუნქციონირებდეს სახელმწიფო და თურმე სახელმწიფო ინტერესი რო უპირატესია და სახელმწიფო ინტერესი სინამდვილეში თავისი ინტერესი რო გონია აი არ გვაქვს ნინო სრული აღრევა და ეხლა ეს ისეთი რამეა რა სად ერეკლეო და სად აი ზოგჯერ ასიახოლმე ეს ამბები რა როდესაც სერიოზულად გინდა ისაუბრო პროკურატურა რა არის და ვთქვათ მეორე მხარეს შეიძლება გადაჯდიმოს ვიღაცა და მე უხელ ვიფიქრე და ასეთი წარმომიდგენია პროკურატურაო ეხლა იქ ნიშნავს რომ სახელმწიფომ საერთოდაც არ იცის რა არის პროკურატურა რა სარგებლობა მოაქვს მას მოკლედ ასე რომ ვთქვათ და რაშია საჭირო თინა აი ბოლო წუთები გამოსავალზე ხო რადგან ბოლო წუთებია ჩემი აზრით რა თქმა უნდა თქვენ ხდება თქვით რომ ყველას ხო ვერ გაუშვებენ. მე ვფიქრობ რომ ხელისუფლებას აქვს სამი რამე გასაკეთებელი თუ უნდა რა თქმა უნდა და თუ რესურსი შერჩენილი აქვს ახალი პრემიერია შეუძლია თავი გამოიჩინოს იდეაში. სამი ნაბიჯავს გადასადგმელი სულ ამ ლეგიტიმაციის დაბრუნებისთვის და ისევ გმირად დაბრუნებისთვის როგორც 2012-ში მოვიდა ივანიშვილი ხელისუფლებაში. პირველი თუ მე ვინახავ დანაშაულობის პრეზუმპციას თუ დადგინდა რომ პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ თუ დარჩა ძალაში პირველი ინსტანციის მიერ მიღებული გადაწყვეტილება და დადგინდა რომ პროკურატურამ შოთაძის ხელმძღვანელობით აი ამ ხნის განმავლობაში საყელის კვლელი უბრალოდ ვერ დაადგინა და იმისათვის რომ საქმე მოეცილებინა გახმაურებული იყო ინტერესი მაღალი იყო არასწორად ახალგაზრდა არასრულწლოვან ადამიანს მეორე მკვლელობა დააბრალა ასე წაიღო საქმე სასამართლოში მოკლედ ის ამბები მოხდა დადასტურდა რაც ჩვენ ახლა ყოველდღიურად გვესმის ეთერში შოთაძე უნდა ჩაჯდეს ციხეში. აი ესე მარტივად პირდაპირ ვთქვათ, ირაკლი შოთაძემ უნდა ფიზიკურად, სამართლებრივად აგოს პასუხი მართსაჯულების წინაშე. როგორც ადამიანმა, რომელმაც, იმიტომ რომ ჩვენ ახლა იმაზე არ ვლაპარაკობთ, რომ რომელიღაც პროკურორს შეცდომა მოუვიდა გამოძიებაში. ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, დღეს კიდევ ერთხელ ვამბობ დღევანდელი ვერსიით, იმ მდგომარეობით სადაც ვართ, ვიცით ის, რომ პროკურატურამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ საქმეზე ჭეშმარიტება არ დადგენილიყო, გამოძიების მასალები გაყალბებულიყო, რაღაცა დამალულიყო, ვიღაცა დამალულიყო, ვიღაცისთვის ხელი დაეფარებინა და ასე შემდეგ. ყველა ადამიანამდე უნდა მივიდეს ეს გამოძიება, ვინც ამ საქმეში რაიმე ფორმით შეიძლება საერთოდ ოდესმე თანამონაწილე ყოფილიყო სატელეფონო ზარით, მეგობართან კონტაქტით, ვახშამზე დაპატიჟებით და ასე შემდეგ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ირაკლი შოთაძე როგორც ადამიანი, რომელიც პასუხისმგებელია იმაზე არა, ყველა საქმეზე არა, რომ გამოძიებამ შეცდომა არ დაუშვას, არა საქმეზე თუ მფარველობა გვაქვს და თვითონ შიგნით სისტემაში არსებობს ეს უკვე არის ტიპიური კორუფცია ეს არის სწორედ ის ნეპოტიზმი თანამდებობის ბოროტად გამოყენება ვფიქრობთ რომ მე შეიძლება სერიოზულად მოხდეს ამ პრეცედენტი მე
ვიცნობ ბიზნესმენიშვილ საერთოდ ვერაფერს ვერ გამოვრიცხავ, მაგრამ ამ წუთას არ მაქვს მოლოდინი, რომ ის ამას გააკეთებს. ანუ თუ მათ უნდათ რომ ოდნავ მაინც დაუბრუნდნენ 2012 წლის მდგომარეობას, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ეს ყველაფერი რაც დღეს ვიცით დასტურდება, შოთაძე უნდა წავიდეს ციხეში. მეორე, დიახ, ყველა პროკურორი, უკლებლივ ყველა პროკურორი, ვინც საქართველოს პროკურატურის სისტემაში მუშაობდა 2004 წლის შემდეგ, უნდა წავიდეს სახლში. ეს არ ნიშნავს, რომ ისინი ყველა უნდა დარჩეს სახლში. ანუ რეფორმა უნდა იყოს დაახლოებით პატრულის რეფორმა, როგორიც იყო. იქ ის ადამიანები, რომლებიც თავის საქმეს აკეთებდნენ, რა თქმა უნდა, დაბრუნდებიან კონკურსის წესით, გავლენ იმ კონკურსებში გაიმარჯვებენ და პრობლემა არ ექნებათ და ვინც არის უღირსი, ის დარჩება სახლში. დაგვიანებით, მაგრამ ეს მაინც უნდა მოხდეს. თქვენი ჭირდება აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე პატრულის რეფორმის ტიპის რეფორმა, თამამი, კაცრი, ძალიან ერთმნიშვნელოვანი და ცალსახა. იუსტიციის საბჭო უნდა აუცილებლად უნდა შეიცვალოს შემადგენლობა, უნდა დამთავრდეს პროცესის, ქვეყნის მართლმსაჯულების პროცესის ერთის მხრივ სასამართლოდან მორუსიზაცია, მეორეს მხრივ ფარცხალაძიზაცია. ეს თუ არ დავამთავრე და ეს ხო ესე არ არის, რომ ეხა ხვალე ვიღაცა ლამაზ თვალებიანი, უფრო სიმპათიური ადამიანი დაინიშნება პროკურორად და შესაბამისად ყველა ბედნიერები გავხდებით, მე ზე აღმოვაჩენთ, რომ თურმე ბაჩო ახალაიას ხელის ბიჭი ყოფილა. ესე არ გამოვა ეს პროცესი. უნდა არსებობდეს ბიზნესმენიშვილმა გვერდში უნდა დაიყენოს ყველა, ვისაც ამ საქმეში აზრი მოეკითხება და მათთან ერთად ამ ლეგიტიმაციით, საზოგადოებრივი ლეგიტიმაციით უნდა გააკეთოს ეს რეფორმა. იუსტიციის საბჭოშიც და პროკურატურაშიც. თინა ხიდაშელი, მაია მწარიაშვილი სტუმრობდნენ ჩვენ სტუდიაში. ჩვენ დღეს ამით დავასრულეთ პოლიტმეტრი თქვენ წინ გელით ახალი ამბები. მადლობთ.